უმრავლესობა უმცირესობაც თავაზობს მხარი დაუჭიროს პარლამენტის ქუთაისიდან ისევ თბილისში გადმოტანას და სანაცვლოდ პირობას დებს, რომ დაითანხმებენ მარგველაშვილს შევიდეს პრეზიდენტის სასახლეში. საღამო მშვიდობისა ეს არის რეაქცია მთავარი თემით. მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. დღეს იმედზე დიდი დებატების დროა. პრეზიდენტის რანგში დღეს პირველად პარლამენტის წინაშე და რეაქციაში დღეს პირველად დიდი დისკუსია გიორგი მარგველაშვილის ირგვლივ, რა სიტყვით პრეზიდენტის პირველ გამოსვლაზე. მე, როგორც ქვეყნის პრეზიდენტი, სახელისუფლებო გუნდთან ერთად ვიღებ ამ პოლიტიკის განხორციელების პასუხისგებლობას. გიორგი მარგველაშვილის პოლიტიკური თამაშის სტრატეგია, რისი თქმა სურს პრეზიდენტს ხალხისთვის, როგორი პრეზიდენტია მარგველაშვილი, რა სიტყვით მისგან და რას იღებთ, გვიყურეთ დღეს საღამოსადზე, იმედზე დიდი დებატების დროა. ამ დღისთვის საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი საგანგებოდ ემზადებოდა დებატები პარლამენტში და დებატები პარლამენტიდან პირდაპირ რეაქციაში. მოდით ერთად განვიხილოთ დღეს ბიძინა ივანიშვილის ფავორიტი პრეზიდენტის პირველი გამოსვლა პარლამენტში. საყვარელი პრეზიდენტი გახდეთ და არა მისიონერი. დღეს საღამოსადზე თბილისის სტუდიასთან ერთად საგანგებოდ იმუშავებს ქუთაისის რეაქციის სტუდიაც. დიდი დისკუსია მარგველაშვილის ირგვლივ. ეს არის ძალიან ინტელიგენტი და ძალიან სწორად არჩეული პრეზიდენტი. საქართველოს პრეზიდენტი პერსონალურად საწყვეს დღეს, რაც საქმე აქვს და რასაც უწყვეტდეს, იმას არ ახედებენ. ისინი, ვინც პარლამენტში შედან, ისინი, ვინც პარლამენტს გარეთ არიან და ისინი, ვინც თავად არ მონაწილეობენ პოლიტიკურ პროცესებში, მაგრამ ეს პროცესები პირდაპირ აისახება მათ ცხოვრებაში. მხოლოდ ჩვენთან ნახავთ პოლიტიკოსებისა და საზოგადოების ნამდვილ რეაქციას. ერთად, ერთ სტუდიაში ხელისუფლება, საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია და ხალხი დღის მთავარი პოლიტიკური თემით. გამოვიდა თუ არა ჩრდილიდან გიორგი მარგველაშვილი? დღეს ზუსტად 22 საათზე ეკა ბესელია, გიორგი ბარამიძე, დავით ბერძენიშვილი, პავლე კუბლაშვილი, ნინო ბურჯანაძე, კახა კუკავა, ჯონდი ბაღათურია, გიორგი ახვლედიანი, გიორგი გუგავა, დია ბურჯანაძე, იური მეჩითოვი, ეკა გიგაური, ირაკლი ჩოლოყაშვილი, ზაზა ბიბილაშვილი, ირმა სოხაძე, ექსპერტები, პოლიტიკოსები, საზოგადოება, უყურეთ და მოუსმინეთ ყველა პოზიციას, ყველა კითხვას, ყველა მოსაზრებას, ყველა შეფასებას, ყველა რეაქციას რეაქციაში. ვიწყებ ზუსტად საღამოსადზე. ბატონო პრეზიდენტო, სად არის მთავრობა? პრეზიდენტის ყოველწლიური გამოსვლა არის მოვლენა, როდესაც თავი უნდა შეიწუხონ ხადურებმა, ღარიბაშვილებმა, ალასანიებმა, წულუკიანებმა და აკისხდნენ. ამ ფრაზებით დაიწყო დებატები დღეს პარლამენტში, სადაც საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი პარლამენტის პირისპირ დადგა. მთავრობა მუშაობს და არ ღებულობს მონაწილეობას ისეთ შოუებში, როგორსაც ადრე დგამდით და ტრიბუნიდან წყვედით, ვინ უნდა აღმოჩენილიყო ციხეში. ეს ქართული ოცნების პასუხი იყო ნაციონალებისთვის, რომლებაც მარგველაშვილის გამოსვლა შეაფასეს როგორც სადღეგრძელო. რას ფიქრობთ თქვენ, ახალი კონსტიტუციის ვალდებულებების მიუხედავად უნდა დასწრებოდა თუ არა ღარიბაშვილის კაბინეტი პრეზიდენტის პირველ ანგარიშს? მოგეწონათ თუ არა გიორგი მარგველაშვილის გამოსვლა პარლამენტში? ეს იქნება ჩვენი დღევანდელი ინტერაქტივის შეკითხვა. დაგვირეკეთ ზარი უფასოა. ველით თქვენს გამოხმაურებას Facebook-ზე, ჩვენს გვერდზე სახელწოდებით რეაქცია. დღეს გადაცემაში თქვენ მოისმენთ დღის მთავარ მოვლენაზე პოლიტიკური სპექტრისა და საზოგადოების შეფასებებს. ბევრი სტუმარი და ბევრი მოსაზრება დღეს. ჩემთან ერთად ქუთაისის რეაქციის სტუდიიდან იმუშავებს ჩემი კოლეგა სოსო კაციტაძე. სწორედ ის გაუძღვება დებატებს უმრავლესობასა და უმცირესობას შორის, თუმცა ჩვენც ასევე შეუერთებით ამ დებატებს. მე კი აქვე მივესალმები ჩვენ სტუდიას პოლიტიკოსებს და არაპოლიტიკოსებს, ადამიანებს, რომლებიც თავად არ მონაწილეობენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, მაგრამ ეს დიდი პოლიტიკა პირდაპირ აისახება მათზე. მაშასე როგორ აფასებენ მარგველაშვილის გამოსვლას უმრავლესობა, უმცირესობა, არასაპარლამენტო ოპოზიცია, საზოგადოება? აქვე ვიდრე პირველ შეკითხვას დავსვამ დარბაში, მინდა მოვიწვიო ჩვენი სტუმრები მაგიდასთან და პირველი შეკითხვა იქნება ჩვენ სტუდიასთან. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას. რეაქციის ყველაზე მნიშვნელოვანი მხარე ამ სტუდიაში არის ყოველთვის დარბაზი. ამიტომ რასაკვირველია, ჩემი პირველი შეკითხვა იქნება დარბასთან, თუმცა მე მოვიწვიო მანამდე ჩვენ სტუმრებს. ბატონი გია ბურჯანაძე, ბატონო გია, თუ შეიძლება. საღამო მშვიდობის, როგორ ჯანდები? მოგეწონათ პრეზიდენტის გამოსვლა? დაბრძანდით. იური მეჩითოვი, ეკა გიგაური,
Zaza Bibilashvili, საღამოსიდობის. Irakli Cholokhashvili და Irma Sokhadze, როგორ ძანდებით? საღამოსიდობის. Დიდი მადლობა, რომ მიიღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მე ვიდრე დაგიშვამ თქვენ პირველ შეკითხვას, როგორც უკვე ვთქვი, მოდი დავიწყებ ჩვენი დარბაზიდან. ვინ უყურეთ პრეზიდენტის გამოსვლას? Და ეჭვი მაქვს, რომ ყველა მოყურეთ და როგორ შეაფასებთ? ახალგაზრდები ითხოვენ სიტყვას პირველ რიგში, მოდი დავიწყებ თქვენგან. მოგესალმებით. ინტერაქტივის შეკითხვა არის ასეთი: მოგეწონა თუ არა მარგველაშვილის გამოსვლა? მოდით გავცეთ პირველ რიგში ამ შეკითხვას პასუხი. მოგესალმებით. პირველ შეკითხვას რაც შეეხება თქვენსას, მე მომეწონა და გეტყვით რატომ მომეწონა. მე მომეწონა იმიტომ რომ ძირითადი აქცენტები იყო პრეზიდენტის გამოსვლაში, რომელიც ეხება საგარეო კურსს, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს, რომელიც ეხება განათლებას, რაც მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, სოციალურ საკითხებს. ანუ ძირითადი აქცენტები პრეზიდენტის გამოსვლაში იყო. განსაკუთრებით მე მომეწონა ის, რომ თანმიმდევრულობა ზოგადად ხელისუფლების პოლიტიკის და ზოგადად პრეზიდენტის, თუნდაც ამ სიტყვაში გარკვევით ჩანდა თანმიმდევრულობა და ამ თანმიმდევრულობის კონკრეტული შედეგები, თუნდაც ევროპული ინტეგრაციასთან მიმართებაში, თუნდაც რუსეთთან გარკვეულად გარკვეულ შედეგებთან მიმართებაში. კი ბატონო, ზევით ითხოვენ მიკროფონს, თუ შეიძლება რომ გადააწოდოთ თქვენ რა სიტყვით მოგეწონათ პრეზიდენტის გამოსვლა. ეს იყო რიგით მეოთხე პრეზიდენტის პირველი გამოსვლა პარლამენტთან, რა სიტყვით? მოგესალმებით. რაც შეეხება პრეზიდენტის გამოსვლას, ჩემი მხრიდან ვერ შევაფასებ დადებითად, იმიტომ რომ რახან უკრაინასთან, უკრაინის თემასთან დაკავშირებით, როდესაც მიდიოდა ლაპარაკი, აუცილებლად უნდა ეხსენებინა პრეზიდენტს რუსეთის დამოკიდებულება უკრაინასთან მიმართებაში, თუ რა როლი აქვს ეს ყველამ კარგად ვიცით უკრაინასთან მიმართებაში რუსეთს, რა პოზიცია უჭირავს მას. მე ვფიქრობ, რომ უნდა დაეფიქსირებინა ღიად და უნდა ეხსენებინა აუცილებლად ის ქართველი მებრძოლები, რომლებმაც თავისუფლებისთვის, უკრაინის თავისუფლებისთვის დადეს თავი და მიიღეს მონაწილეობა ამებში, რევოლუციებში. ანუ თქვენ არ მოგეწონათ მარგველაშვილის გამოსვლა? არ მომეწონა ამ კუთხით. მხოლოდ ამ კუთხით ამბობ, დანარჩენი საინტერესო იყო თქვენთვის. მეტნაკლებად. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე აქვე მივესალმები ქუთაისის სტუდიას, არ ვიცი არიან თუ არა ისინი ხაზე. არის ერთი საინტერესო მომენტი. წეგან ვიდრე გადაცემაში შემოვიდოდი, ძალიან ბევრი კომენტარი მოვისმინე, რომ რაღაც დაახლოებით უნისონში იყო საუბარი, კი არ მოვისმინე, უბრალოდ სოციალურ ქსელში წავიკითხე, თითქოს ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორისო. ამ თემაზე ზეოდნავ მოგვიანებით ჩვენ თქვენთან ერთად შევეცდებით, რომ რაღაც შეფასებები მოვისმინოთ. მანამდე სულ ბოლო ინფორმაცია: იღებს თუ არა უმცირესობა უმრავლესობის მიერ შეთავაზებულ ინიციატივას, რომ მათ მხარი დაუჭირონ პარლამენტის ქუთაისიდან ისევ თბილისში გადმოტანას და ამის შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ მარგველაშვილი შევიდეს პრეზიდენტის სასახლეში. სოსო, საღამო მშვიდობის. პირდაპირ ეთერში არის ქუთაისის სტუდია, რეაქციის სპეციალური სტუდია. მოგესალმებით, თუ არ ვწდები, შენთან ერთად უნდა იმყოფებოდნენ ჩვენი სტუმრები: დავით ბერძენიშვილი, ეკა ბესელია, გიორგი ბარამიძე, პავლე კუბლაშვილი. რა სიტყვით იღებს თუ არა უმცირესობა სობა ამ შეთავაზებას, რომელიც წამოვიდა უმრავლესობის მხრიდან? საღამო მშვიდობისა, ინგა. როგორც უკვე ითქვა, დღეს ზუსტად 2 საათზე დაიწყო ქვეყნის პირველი პირის გამოსვლა პარლამენტში და დაახლოებით 45 წუთს გაგრძელდა იმ დღეს, რასაც რეგლამენტი ითვალისწინებდა. დღეს გიორგი მარგველაშვილის პარლამენტში სიტყვით გამოსვლას უმცირესობისა და უმრავლესობის დეპუტატები შეაფასებენ, შენ უკვე თქვი. ჩვენი სტუმრები არიან: უმცირესობიდან გიორგი ბარამიძე, პავლე კუბლაშვილი, უმრავლესობიდან ეკა ბესელია, დავით ბერძენიშვილი. ბატონებო, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ. და კითხვა, რომელიც ინგამ უკვე დასვა. საღამოსიდობის მოგესალმებით. ეხა აბსოლუტურად არარელევანტურია ისე, როგორც სამწუხაროდ არარელევანტური იყო საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, მით უმეტეს იმ მოვლენების ფონზე, რაც ხდება უკრაინაში. გადართეთ ნებისმიერი საინფორმაციო საშუალება მსოფლიოსი და იქ ნახავთ, რომ ნომერ პირველი თემა არის უკრაინა და ის თუ რას გამოიწვევს უკრაინაში მიმდინარე ეს პროცესი. პუტინის დამარცხება, იმპერიული რუსეთის დამარცხება უკრაინაში. მე ვფიქრობ, ეს თემა არც ერთი პარტიის არ არის, არც ერთი პარტიის კუთვნილება არ არის და მასზე მონოპოლიზირებას ვერავინ ვერ გააკეთებს, არც უნდა გააკეთოს. ჩვენ ყველას უნდა გვიხაროდეს და უნდა ვაანალიზებდეთ რა მოხდა და რა ხდება ამ წუთებში უკრაინაში, იმ ძალიან დიდი სისხლის ფასად. ჯერ კიდევ ყველაფერი დასრულებული არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი
პირველი გამარჯვება იქნა მოპოვებული, ეს ნიშნავს, რომ მართლა დაიწყება, ასე ვთქვათ, კარდინალური ცვლილებები მთელს აღმოსავლეთ ევროპაში, რაც გამოიწვევს რუსეთში ცვლილებებსაც და ბუნებრივია ეს ყველაფერი შეეხება ჩვენს ქვეყანას. მე მინდა კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო დაღუპულების ოჯახებს და მიულოცო გმირ უკრაინელ ხალხს, რომელთან ერთადაც ჩვენი თანამემამულეებიც იბრძოდნენ, ორი მათგანი დაიღუპა გმირულად. ეს ბრძოლა მათ გააკვირეს მთელი მსოფლიო და მათ საკუთარი და მათ შორის ჩვენი თავისუფლებისთვის იბრძოლეს და შეიძლება ითქვას დიდ გამარჯვებას მიაღწიეს. უკრაინის მხარდაჭერასთან დაკავშირებით გიერთდებით, მაგრამ შეიძლება პრეზიდენტის გამოსვლას მიუბრუნდეთ, ბატონო გიორგი, და მე მინდა სოსო გთხოვო, რომ თქვენ სტუმრებთან ერთად დღევანდელ გამოსვლაზე ვისაუბროთ. ანუ მთავარი აქცენტი რა უნდა ყოფილიყო და რა იყო და რა იყო ის, რასაც ელოდნენ დაუშვათ იგივე უმცირესობის წევრები პრეზიდენტის მხრიდან და რაც ვერ მოისმინეს. თუ შეიძლება უკრაინასთან მიმართებაში კიდევ ხელ ვამბობ, იგივე არის ჩვენი პოზიციაც მხარდაჭერის თვალსაზრისით, მაგრამ კონკრეტულად მარგველაშვილის გამოსვლაზე. მათ შორის ეს უნდა ყოფილიყო პრეზიდენტის, ხო, მათ შორის ეს უნდა ყოფილიყო და საფუძვლიანი გაანალიზება მით უმეტეს, რომ იგი არის ქვეყნის მეთაური და საგარეო პოლიტიკის წარმართველი პირი კონსტიტუციურად ჩვენს ქვეყანაში და შეუძლებელია, რომ არ გაანალიზო და არ შეაფასო მართლა რა უდიდესი ძვრები მოხდა და პუტინის რუსეთის დამარცხება, პუტინის პოლიტიკის დამარცხება ასეთ მნიშვნელოვან ევროპულ, მათ შორის სლავურ ქვეყანაში, რომლის დიდი იმედი ჰქონდა პუტინს, რომ მასთან ერთად მოახდენდა ევრაზიული კავშირის შექმნას, რომელში შესვლა არ შესვლაზე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ამბობდა, რომ ჩვენ ვიფიქრებთო, შეუძლებელია და წარმოუდგენელია. რო არაფერი ვთქვათ, იმაზეც ბარემ აქვე ვიტყვი, რომ სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტმა ერთხელაც კი არ ახსენა იმ ქვეყნის პრეზიდენტმა, რომლის 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ, რუსეთი როგორც ოკუპანტი ქვეყანა. და მე დღეს ჩემს გამოსვლაში ვთქვი, რომ ეს არის თავის მოტყუება და ხალხის მოტყუება, რომ თუ კი ქართული ოცნება თვლის, რომ აი რიტორიკის შერბილებით რუსეთს ხელს ავაღებინებთ საქართველოს მიმართ აგრესიული პოლიტიკის წარმოებაზე, ხელს ავაღებინებთ ოკუპაციაზე და რუსეთი თვითონ დათანხმდება, თუ სხვა გარემოებები არ შეიქმნა საქართველოს ნატოში შესვლას და ევროკავშირში შესვლას, ეს არის მოტყუება საზოგადოების, ისე როგორც არის მოტყუება ძალიან ბევრი რამ, რაც აქამდე ითქვა. მადლობ. სოსო გისმენტია? სოსო გისმენტია. კიდე ერთი თემა, რაზეც საპარლამენტო უმცირესობა ამახვილებდა ყურადღებას, არის ის, რომ მინისტრთა კაბინეტი არ ესწრებოდა პრეზიდენტის დღევანდელ გამოსვლას. დღეს ბატონმა ხადურმაც გააკეთა განცხადება, რომ რამდენადაც პრეზიდენტი აღარ ხელმძღვანელობს აღმასრულებელ ხელისუფლებას, ამიტომ მინისტრებს არ აქვთ ვალდებულება, რომ დაესწრონ გიორგი მარგველაშვილის პარლამენტში გამოსვლას. რაში ხედავთ პრობლემას? აქ არ არის იყო აუცილებლობა იმისა, რომ მინისტრები დასწრებდნენ. აქ არ არის საუბარი იმაზე, ვალდებულება იქნებოდა თუ არა ჩაწერილი სადმე. აქ საუბარია ელემენტარულად იმ პატივისცემაზე, რაც უნდა იყოს პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ჩანაწერს არ უნდა იყოს რეგლამენტში, მთავრობას უნდა ქონდეს ის პასუხისგებლობა, რომ ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, შეხვედრას პრეზიდენტის პარლამენტში ესწრებოდეს. უფრო მეტიც, მე ვფიქრობ, რომ აქ პარლამენტის როლიც ცოტა წინ არის წამოსაწევი. კარგით, პრეზიდენტი აღარ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური. პარლამენტი ხო არის ერთ-ერთი წყარო მთავრობის შექმნის. ამიტომ, როდესაც ესეთი გამოსვლა არის პრეზიდენტის, რა თქმა უნდა, მთავრობა უნდა იყოს წარმოდგენილი. როდესაც საუბრობთ პრეზიდენტზე, ის არის უმაღლეს მთავარსარდალი, ის არის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი წარმართველი, სად იყო ან საგარეო საქმეთა მინისტრი, ან ევროპასთან ინტეგრაციის საკითხებზე პასუხისგებელი მინისტრი, ან თავდაცვის მინისტრი. ეს ყველაფერი მინიმუმ მაინც ისეთ უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი, რომ ამ ადამიანებს პასუხისგებლობა ეგრძნოთ პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი პატივისცემის კუთხით. მაგრამ დღეს ჩვენ ნახეთ იმ ადამიანის გამოსვლა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ვერ იქნება ვერანაირი გარანტი ვერც ერთი მიმართულებით, აღარ ვამბობ მთავარსარდალთან მიმართებაში ან საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში. დღეს ჩვენ ნახეთ გამოსვლა ადამიანის, რომლის მიმართვაში საერთოდ არ ჩანდა ხალხი, რომლის მიმართვაც იყო მომზადებული ისე, რომ ელემენტარულად ინფორმაციას არ ფლობს და მხოლოდ თავრობიდან მიღებულ ინფორმაციებზე ეყრდნობა და იმით საუბრობს.
რომელიც ეუბნებოდა საზოგადოებას, რომ ამ მთავრობამ თურმე ყველაფერი შეუსრულა, უკვე ყველა დაპირება შესრულებულია, პენსია გაზრდილია 250 ლარამდე, ჯანდაცვის 5 ლარიანმა სადაზღვეო პაკეტმა მისცა საშუალება მთელ საზოგადოებას, რომ მოეგვარებინა ჯანდაცვის პრობლემები, საუბრობდა იმაზე, რომ უმუშევრობა უკვე თურმე არის დაახლოებით 15% დარჩენილი, მაშინ როცა წლების განმავლობაში ამბობდნენ, რომ 70%. ანუ ეს ნიშნავს ავისავოთ, რომ პრეზიდენტის გამოსვლაში და იმ დოკუმენტებში, რომელსაც ის იშველიებდა, იყო საუბარი, რომ დაახლოებით რამოდენიმე ასეული ათასი სამუშაო ადგილი შეიქმნა. ჩვენ მოვისმინეთ ბატონი აგულაშვილის გამოსვლაც, რომელიც საუბრობდა დაფინანსებულ ბევრ პროექტზე და ასე შემდეგ, და გვეუბნებოდა, რომ თურმე ჩვენი ხელისუფლების დროს არც ერთი საწარმო არ შექმნილა და ამ მთავრობამ მოახერხა ბევრი საწარმო შექმნა. და ეს ტყუილია, ბატონო პავლე, თუ შეიძლება უკაცრავად. ეს ტყუილია, ანუ რაზეც საუბრობდა პრეზიდენტი, იგივე ეკონომიკურ მიღწევებზე, იგივე სოციალურ მიმართულებებზე, დაზღვევაზე, ჯანდაცვაზე და ასე შემდეგ. მოდით თქვენს ოპონენტებს დავუსვავ მე ამ კითხვას. როგორი არის თქვენი რეაქცია, ქალბატონო ეკა, როდესაც ძველი ხელისუფლების წარმომადგენელთაგან ისმენთ ხოლმე მსგავს ბრალდებას? ისინი ამბობენ, რომ ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე ქვეყანაში და რომ ქართული ოცნების დაპირებები არ არის შესრულებული. რა არის თქვენი პასუხი ამაზე? და ვესალმ თქვენ სტუდიას მაყურებელს და მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ვარ ძალიან ამაღლებულ განწყობაზე, მოვისმინე რა საქართველოს პრეზიდენტის ისეთი გამოსვლა, რომელიც დატვირთული იყო შინაარსით, მაღალი პოლიტიკური კულტურით, ძალიან ღრმა ხედვით და ანალიზით, და რომელიც გაექცა იმ ძალიან ცუდ პრაქტიკას, რომელიც იყო დამკვიდრებული წინა პარლამენტში, როდესაც ხდებოდა აქსესუარებად გამოყენება ყველა პოლიტიკური ინსტიტუტის, ქვეყანაში არსებული ყველა, ესე ვთქვათ, შესაძლებლობის, და აქსესუარებად იყვნენ გამოყენებული მათ შორის ადამიანები, რომელიც პრეზიდენტს ჭირდებოდა, ყოფილ პრეზიდენტს ჭირდებოდა მხოლოდ იმისთვის, რომ წითელი ხალიჩისა და მუდმივი ტაშის ფონზე ეჩვენებინა, რომ ეს იყო ძლევამოსილების და ერთპიროვნული მართველობის ძალიან ისეთი მაღალი ხარისხის დემონსტრირება. ჩვენ დღეს ნახეთ სულიად სხვა პოლიტიკური კულტურა. ნახეთ ის, რომ გიორგი მარგოლაშვილი ამ ყველაფერზე ამბობს უარს და ნახეთ ძალიან შინაარსიანი, ძალიან სიღრმისეული ანალიზი, რომლის თავარი ხაზი გადიოდა სწორედ ადამიანზე, პიროვნებაზე, თავისუფლებაზე, უფლებებზე, რომ საქართველო არის საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომ ჩვენი თვითყობადობა, ეროვნულობა სწორედ ჩვენი დიდი კულტურისა და ტრადიციების სინთეზია, რომ თავი სწორედ ადამიანის თავისუფლება და ამ თავისუფლებისთვის ბრძოლა, რომ დაცული მოქალაქე, დაცული საზოგადოება არის დაცული სახელმწიფო, მოვისმინეთ მისი ხედვა ყველა მნიშვნელოვან საკითხზე. და მე მესმის, რატომ არ მოეწონათ ის გამოსვლა ჩვენს პოლიტიკურ ოპონენტებს, იმიტომ რომ ის პოლიტიკური ტექსტები ადრე არ მოგისმენიათ, დაუშვათ იგივე სააკაშვილის მხრიდან ეკონომიკურ წინსვლაზე, აღმავლობაზე. მე არ შევეცდები ახლა თქვენთან ოპონირებას, ძალიან ბევრი ოპონენტი ყავდათ ისედაც დღეს. უბრალოდ თუ გახსენდებათ ხოლმე დაახლოებით იგივე ფრაზები ტრიბუნიდან, ოღონდ ამ შემთხვევაში სააკაშვილის შემთხვევაში. პოლიტიკური სხვა ტიპის გემოვნება ჩამოაყალიბა სააკაშვილმა მთელი წლების განმავლობაში და ეს პოლიტიკური გემოვნება შეიცავდა ისეთი ტიპის მოწოდებებს და გამონათქვევებს, როგორიც იყო მაგალითად ნულოვანი ტოლერანტობა ყველანი ციხეში, რომელიც ტაშის ფონზე ისმოდა. მახსოვს ეს გამოსვლა, მახსოვს მისი მიმართვა და კომენტარი ოპოზიციონერი კოლეგის კრიტიკულ და მწავე გამოსვლაზე, რომ ტალახის აბანოებში აგორავებდნენ მას, მახსოვს მისი შეურაცხყოფელი განცხადებები და მიმართვები. ასე რომ მე მესმის, რომ სხვა ტიპის პოლიტიკურ გემოვნებაზე საუბრობდა. აქვე მინდა ვთქვა, როდესაც ბატონ გიორგი ამბობს, რომ პრეზიდენტის გამოსვლაში ვერ მოისმინა ადეკვატური შეფასება უკრაინის მოვლენთან დაკავშირებით, ან არ ვიცი დარბაზში არ იყო, ან ვერ მიაქცია ყურადღება, რომ პრეზიდენტმა თავისი გამოსვლა და მისი სიტყვის პირველი დიდი ნაწილი, ისე ვთქვათ, სუყე ნაწილი, ეხებოდა სწორედ უკრაინის მოვლენებს და ამ მოვლენების გაანალიზება სწორედ საქართველოს
ჭრილში მომავლის ხედვა და მე ვფიქრობ იყო აბსოლუტურად ამომწურავი პრეზიდენტის გამოსვლაში ეს თემა და საკმაოდ დიდი დრო დაუთმო. როდესაც ბატონი პავლე საუბრობდა რომ ვერ დაინახა პრეზიდენტის გამოსვლაში სად იყო ხალხი, არ ვიცი ვის გულისხმობს, იმიტომ რომ ინდივიდზე, ადამიანზე, პიროვნებებზე, მის თავისუფლებაზე როდესაც საუბრობ, ეს არის სწორედ ის საზოგადოება მე ვფიქრობ რომელსაც და საუბრობდეთ და რა შეეხება დიახ, იმიტომ რომ ჩვენ მოგვარებულია თქვენ ამას. ყველაფერი არ არის მოგვარებული, ყველაფერი მოყავს მოგვარებული, დღესვე დავასრულებდი ჩვენ საქმიანობას, მაგრამ შედარება რო გავაკეთეთ, მაგალითად, თქვენ რა დატოვეთ და ჩვენ რა შევცვალეთ, მაგალითისთვის მოვიყვანეთ, მაგალითად, როდესაც საუბრობდით ადამიანზე, პირველ რიგში ინდივიდზე, ხო? იმ საპატიმროებიდან, რომლის რაოდენობის თვალსაზრისით, პატიმრების რაოდენობის თვალსაზრისით ევროპაში პირველები ვიყავით და ამით მოგწონდა თავი დღეს ხო ვითარება გვაქვს, როდესაც ვაპარაკობთ ლიბერალურ კანონმდებლობაზე, ჩვენ შევცვალეთ ეს კანონმდებლობა და გადავედით ჰუმანური ტიპის საკანონმდებლო საფეხურებზე და მაგალითის შემილია მოგიყვანოთ რომ მედია დაუშვით ჩვენ სასამართლო დარბაზებში სასჯელთა შეკრების პრინციპი გავაუქმეთ. დღეს გიგლა აგულაშვილი სოფელზე საუბრობდა კონკრეტული ციფრები. დღეს ეკონომიკაზე საუბრობდნენ, ჯანდაცვაზე საუბრობდი. ქაღალზე და რუკაზე. ქაღალზე კი ვსაუბრობ, ფაქტებით ვსაუბრობ. ხოლმე სად არის ადამიანთა სად უნდა ნახოს. დღეს პრეზიდენტმა ისაუბრა იმაზე რომ უნდა შესრულდეს გეგმა რომელიც მსოფლიო ბანკს აქვს საქართველოს ეკონომიკის ზრდასთან დაკავშირებით თავიდან გონი შეეშალა 6% თუმცა 5.5%-ია, როგორც მე დასკვნით სიტყვაში აღნიშნა. დაახლოებით იგივე პროგნოზი ჰქონდა მსოფლიო ბანკს გასულ წელსაც, თუმცა ფაქტია, რომ არ გაიზარდა ეკონომიკა საერთოდ. მსოფლიო ბანკის პროგნოზის პარალელურად ცოტა თუ შეიძლება, რამდენად იყო პრეზიდენტის გამოსვლა ადეკვატური იმ განწყობებთან, რაც არის პოლიტიკურ სპექტში, იმ განწყობებთან, რაც არის საზოგადოებაში. დავით ბერძენიშვილთან გადავიდოდი მე ამ შეკითხვით და შემდეგ მინდა გთხოვოთ, რომ მოусმინოთ და უშუალოდ სხვა შეფასებებს და ამის შემდეგ ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებით ქუთაისის სტუდიას. ბატონო დავით, როგორ ფიქრობთ, გარდა ამ ყველაფრისა, რაც ჩვენ მთელი დღე მოვისმინეთ, ვისმენდით, რამდენად ეს იყო ხალხის განწყობების შესაბამისი გამოსვლა პრეზიდენტის მხრიდან? რას იტყვით? მოგესალმებით. კი, თუ ბატონი პავლე იმას გულისხმობს, რომ ხალხი არ ჩანდა, ანუ მასა არ ჩანდა, ნამდვილად მასას არ მიმართავდა საქართველოს პრეზიდენტი, მიმართავდა ცალკეულ ინდივიდს, მიმართავდა მოქალაქეებს. უკრაინის მოვლენები ძალიან მნიშვნელოვანია დღეს მთელი მსოფლიოსთვის. უკრაინა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი. მე მინდა მივულოცო უკრაინელებს და გულშემატკივრებს საქართველოსაც, რომ პრაქტიკულად კაპიტულაცია გამოაცხადა იანუკოვიჩმა. ყოველთვის ვამბობდით ჩვენ, რომ უკრაინელი ხალხის ბედი წყდება კიევში, და კიევში უკრაინელი ხალხის ბედი წყდება. ძლიერი მხარდამჭერი არის საგარეო ფაქტორი ევროპის და ამერიკის სახით და სუსტი მხარდაჭერი არის იანუკოვიჩისა, ანუ სუსტი ნეგატიური ფაქტორი არის პუტინის და ეს დღეს დადასტურდა გერმანიის და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრების აქტიური მონაწილეობით და შუამდგომლობით. ყველაფერი მიიღეს, ახალი უმრავლესობა შექმნილი, შინაგან საქმეთა მინისტრი გადააყენეს და ასე შემდეგ. პრაქტიკულად უკრაინაში დღეს უკვე ახალი პოლიტიკური რეალობა, შენგოს გათავისუფლების პირობების შექმნის, კანონში ცვლილებების, დეკრიმინალიზაციის, იმუხლების და ასე ყველაფერი მიიღეს. ეს კარგი და 2004 წლის კონსტიტუციის პრაქტიკულად დაბრუნების წინაპირობა შექმნეს და ასე საცხადებენ რომ დავაბრუნებთ. მე დაუბრუნდები იმ კითხვას, რითიც დაიწყო ქალბატონმა ინგამ. ძალიან სერიოზული გამოსვლა ჰქონდა ჩემი შეფასებით. ზოგრამეში ვეთანხმები, ბევრში არ ვეთანხმები, მაგრამ კვალიფიციური გამოსვლა ჰქონდა უმცირესობის ლიდერს ბატონ დავით ბაქრაძეს. მან იმდენი დრო დაუთმო პრეზიდენტისათვის იმის ახსნას, კორექტულად შეთავაზებას, რომ ინსტიტუტს უნდა ვცეთ პატივი და რამდენიმე წლის წინ აშენებული პრეზიდენტის შენობა ეს ინსტიტუტის პატივისცემა არის. ну ახლა თუ საკუთარი ინიციატივის მძევლად გძნობთ თავს, მაშინ ასე გითხარი. იმიტომ რომ არ არის დღეს რელევანტური, როცა ამბობს ბატონი გიორგი იმას, რომ თუ პარლამენტი, რომლის საკუთრება თბილისის პარლამენტია, მთელი საქართველო მიჩვეულია, რომ პარლამენტის შენობა რუსთაველზეა. ქუთაისში ეს შენობა არც კი არის მიღებული, აქ ჩვენ შეჭილები ვართ. მაცალეთ, არა, მაცალეთ ერთხელ. მე გისმენდით. ამიტომ მე
მიმაჩნია რომ დაისვა კითხვა და გაგვაგებიეთ. ეს იყო თქვენი მხრიდან გაუთვლელი ნაბიჯი და არელოდით უსუფაშვილის ეფექტურ პასუხს და თუ ჯერ საფიქრალი გაქვთ რომ აპირებ თუ არა ინსტიტუტების პატივისცემას, მათ შორის პარლამენტის პატივისცემას, რაკი შენობებს უკავშირებ. ამასთანავე მინდა ვთქვა, რომ დღეს პრეზიდენტი იყო საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტის ამპლუაში ძალიან კვალიფიციური. ის ლაპარაკობდა სწორედ იმ თემებზე, რაც უშუალოდ მის კომპეტენციაში არის. ევროპულ არჩევანზე, სტრატეგიაზე, ადამიანის უფლებებზე, როდის ყოფილა იქნებ გამახსენოთ, რომ არჩევნებამდე 15 აპრილს შეეძლო, მას კანონმდებლობით ვალდებულება აქვს 15 აპრილს დანიშნოს არჩევნების დღე. თქვენი ხელისუფლების დროს არჩევნებამდე 3 წამით ადრე თუ დღენახევრით ადრე რო გიცხადებდით არჩევნებს, 4 თვეა პრაქტიკულად არჩევნებამდე ყველა თანაბარ პირობებში არის. სხვათა შორის ჯონდი ბაღათურიამ გააკეთა დღეს ასეთი განცხადება, უკაცრავად მე შეგაწყვეტინებ, რომ ეს არისო საიმისო ძალიან კარგი დრო, რომ ჩვენ შესაძლებელია ერთიან კანდიდატზე შევჯერდეთ. სოსო, თუ შეიძლება ოდნავ მოგვიანებით დაგიბრუნდებით, მანამდე კი მე მინდა რომ თქვენ მას სტუმრებმა კარგი დროა რომ შეჯერდნენ. დიახ, თქვენ ამ კითხვაზე მართლა მაინტერესებს პასუხი. არ განიხილავთ ბაქრაძის ინიციატივას? მაგ კითხვას მინდა რომ უპასუხოთ, უმომცენს ალბათონ ინგა საშუალებას. აქ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ და მარტივად არის საქმე. ისე დაგიბრუნდებით დარბასთან მექნება კიდე. დღეს და პრეზიდენტის ინსტიტუტის სწორედ იმაშია, რომ არჩეულ პრეზიდენტს არ საომინ ეკითხება, როდის შევიდეს სასახლეში, ადმინისტრაციაში და არც არავინ ეკითხება, როდის გამო. არ შეუშვეს და ეხა კიდე ვაჭრობენ ისე. შეხელი დაადე და ეხა მარტივია. მარტივად არის საქმე. ყველაფერზე ისაუბრო. უბედურება არის იმაში, რომ არის აბსოლუტურად უუნარო პრეზიდენტი, ისევე როგორც უუნარო მთავრობა. ეს მთავრობა ვერაგვარებს ამ ჩვენი საზოგადო ვერცერ თავარ საკითხში არიყავით აქამდე შემჩნეული კონკრეტული კითხვა დაგისვათ ალბათონმა ინგა მეტი როგორ აღხვიეთ ვითხარით უუნარობა მდგომარეობს იმაში რომ პრეზიდენტს არ აქვს საშუალება და უფლება თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება რომ შევიდეს ადმინისტრაციაში თქვენ ეს არის გადაწყვეტილება თქვენ გადაწყვეტილება მივიღე პარლამენტის კონსტიტუციაში წერია რომ საქართველოს პარლამენტი არის ქუთაისში როგორც ხედავთ ის არის ქუთაისში ჩვენ დღეს ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტში და ეს ვაჭრობის საგანი არ არის ჩვენს კარგი, თუ შეიძლება მოდით ერთად მოვისმინოთ. მე მინდა გთხოვოთ რომ დარჩეთ. რეაქციას დღეს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა რომ მხოლოდ საპარლამენტო წარმომადგენლებისთვის არ დაეთმო გადაცემა და როგორ შეაფასეს არასაპარლამენტო პარტიებმა პრეზიდენტის დღევანდელი გამოსვლა, როგორ შეაფასეს არაპოლიტიკოსებმა პრეზიდენტის დღევანდელი გამოსვლა. მე წეღან ვახსენე ჯონდი ბაღათურია, მოდი თქვენგან დავიწყე ბატონო ჯონდი, მითხარით როგორი იყო თქვენთვის პრეზიდენტი ის გამოსვლა, ეს იყო მისი პირველი წარდგომა პარლამენტის წინაშე. მოგესალმებით ინგა, მადლობა მოწვევისთვის. პირველში მინდა თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს არ ყავს პრეზიდენტის როგორც ფიგურა, ის არის ადამიანი, რომელსაც უბრალოდ კარგი სამსახური და მაღალი ხელფასი და რომელიც პრაქტიკულად არ მუშაობს, იმიტომ რომ კონსტიტუციიდან გამომდინარე. დიახ, კონსტიტუციიდან გამომდინარე პრეზიდენტის მთავარი ფუნქცია კონსტიტუციური არის უსაფრთხოების საკითხები, კი არის მთავარსარდალი და ასევე საგარეო პოლიტიკა. ერთხელაც კი უშიშრობის საბჭოს ხდომა არ ჩაუტარებია პრეზიდენტს, ერთხელ არ ჩასულა არ უნახავს გადმოწეული საოკუპაციო ხაზი, ერთხელ არ წასულა სადმე სამუშაოდ, არ შეხვედრია რომელიმე ქვეყნის ლიდერს და არ დაულაგებია ქვეყნისათვის საკითხი და როცა რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება და გამოთქვა სურვილი, რომ ის მზად არის შეხვდეს საქართველოს პრეზიდენტს და ელაპარაკოს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე, მან კომენტარის გაკეთებაც კი ვერ გაბედა, სანამ პრემიერ-მინისტრის და ვიცე-პრემიერის განცხადებები არ იყო. ანუ რას ამბობთ ამით? ანუ ის არის უფლება, ის უფლებებიც არ აქვს, რაც კონსტიტუციურად აქვს და არასრულებს თავის მოვალეობებს. ეხლა რაც შეეხება პრეზიდენტის გამოსვლას, ეს იყო წყალწყალას გაპარი. ჯერტი პრეზიდენტს ერთნიშნულოვნად ერთი სიტყვა არ უთქვამს ღარიბ ხატაკ მოსახლეობაზე, რომელიც 60-70%-ია და რომელთა ბრძოლის შედეგია ის, რომ ის დღეს პრეზიდენტია და ზოგადად რო ქართულმა ოცნებამ გამოიმარჯვა. ერთი სიტყვა არ დაუძრავს. სიტყვიერი ნუგეშიც არ მიუცია არც პენსიონერებისთვის, არც იმანიშვილისგან და მისი გუნდისგან მოტყუებული მაპატიეს სლენგს ვიხმარ, გადაგდებული მეანაბრეებისთვის ამ დროს
ხალხი კარგავს სამუშაო ადგილებს, მათი ქონება არის დაყადაღებული, 300,000-ზე მეტი ოჯახი ელოდება გამოსახლებას ბინებიდან და მოკლედ არის სიტუაცია არის უმძიმესი. ერთი სიტყვით პრეზიდენტი ამ საკითხებს არ შეხებია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დღეს დარბაზში არის და პატრიარქი, ფილოსოფიის წარმომადგენელი, რომლებიც და მათი ლიდერები, რომელთა გათანაბრება აწევა პატრიარქამდე, ერთ-ერთ თავად დამსახურებად მიაჩნია მარგველაშვილს, ივანიშვილს და რა თქმა უნდა ალბათ ღარიბაშვილსაც და განსაკუთრებით ალბათ უსუფაშვილს, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარეა. მე გავიხსენებ, სულ სამი შემთხვევა იყო ესეთი ბოლო 20 წლის 23 წლის განმავლობაში, როცა პატრიარქი არ ესწრებოდა პრეზიდენტის მოსვლას პარლამენტში. ერთი ის იყო 2003 წელს, შევარდნაძის ბოლო გამოსვლა იყო და ერთეში შევარდნაძემ ხელისუფლება დაკარგა. მეორედ ეს იყო 2012 წელს, როცა ის ცნობილი სკანდალი, რასაც ახლა ეკაბესელია იხსენებდა, სააკაშვილი რო ძალიან უტიფრად მოიქცა, გაიქცა დარბაზი და მერე სლივს დააბრუნეს და ეს სწორედ ეს ხდომა იყო, როცა პატრიარქი არ ესწრებოდა და რამდენიმე თვეში სააკაშვილმაც დაკარგა ძალაუფლება და მესამედ ჩვენ ნახეთ დღეს. ეხლა რას ამბობთ ხო, რომ რადგან არ ესწრებოდა მარგველაშვილი მალე დაკარგავს ძალაუფლებას? არა, მარგველაშვილს ძალაუფლება არ აქვს. მარგველაშვილს ძალაუფლება არ აქვს, რაც არ აქვს იმას ვერ დაკარგავს. მაგრამ ამით მე მინდა ვთქვა, რომ იმდენად შორს არის კონფრონტაცია ხალხსა და ხელისუფლებას შორის. იმდენად შორს არის ღრმა წასული კონფრონტაცია ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის, რომ მათი რეიტინგი ნდობა ხელისუფლების მიმართ არის, ესე იგი, ძალიან სწრაფად, საშიშად მე ვიტყოდი, დაცემული და ჩვენ ვხედავთ ხელისუფლებას, რომელიც დაადგა ზუსტად იმ გზას, რა გზითაც არა სააკაშვილმა, ოღონდ უფრო სიჩქარეა. მაღალი სიჩქარე. დიდი მადლობა. ამინა ინთხოვლობ სიტყვა, შემდეგ უკვე გადმოვინა. მე მინდა აი ერთად მოვისმინოთ ყველა შეფასებები, პოლიტიკოსების, არაპოლიტიკოსების. შემდეგ ისევ ქუთაის მიუბრუნდები, მანამდე ნინო ბურჯანაძის ჩართვაც გვექნება პირდაპირ ეთერში. გისმენთ ამბავს? მადლობა, მოგესალმებით. ეხლა ბატონ ჯონდის რო უსმენთ, რაღაც აპოკალიპტური სურათი და ხატა თითქოს და დღეს არა ხო რაღაცა მეორედ მოსვლა იქნება. არ ეთანხმებით ბატონ? რა თქმა უნდა, არ ვეთანხმები. მე ვფიქრობ რომ პატრიარქის მისვლა არ მისვლა არ უნდა გახდეს პოლიტიკური სპეკულაციების საგანი. რა თქმა უნდა, თავისებური დატვირთვა პატრიარქის დასწრებას ექნებოდა, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ მოწმენი ვართ, ეს არ ახლა კონკრეტულად ამ შემთხვევას არ ეხება, როდესაც ეკლესიის როლის პოლიტიკური მიზნებისათვის გამოყენება აშკარად ხდება სხვა მხრიდან. ზოგადად პოლიტიკური პარტიების მხრიდან. ეხლა ფიქრობთ, რომ ბატონ ჯონდი პოლიტიკური მიზნებისათვის? მე ფიქრობ, რომ მისი ეს განცხადება მინიმუმ არ არის ადეკვატური იმ რეალობისა, რაც ჩვენ გვაქვს. ეხლა მე მეორე საკითხი მინდა შევეხო თვითონ პრეზიდენტის გამოსვლასთან დაკავშირებით. რამდენად გაამახვილა მან ყურადღება მთავარ მოთხოვნებზე, რაც საზოგადოებას აქვს. ეს არის სამართლიანობის აღდგენა. მე როგორც იურისტი ამ კუთხიდან შევაფასებდი, მე ვფიქრობ, რომ ის პირობები, რაც მიცემულია ქართულ ოცნებას ზოგადად საზოგადოებისათვის სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, ჯერჯერობით არ არის შესრულებული. ამ მიმართულებით ძალიან ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. პირველ რიგში ალბათ საკანონმდებლო რეფორმებია განსახორციელებელი და შესაცვლელია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, რომლითაც ყველა ის უსამართლობა ხორციელდებოდა, რის გამოც 2012 წლის ოქტომბერში საზოგადოებრივ იმ ხელისუფლებას უთხრა არა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტის გამოსვლაში ეს აქცენტები უნდა ყოფილიყო აუცილებლად გათვალისწინებული და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ბევრი სამუშაო ჩასატარებელია. სამართლიანობის აღდგენა. მოდი მე ჩავთავ პირდაპირ ეთერში ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს. ქალბატონ ნინო, საღაო მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორ შეაფასებთ თქვენ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლას? ეს იყო მისი პირველი გამოსვლა პარლამენტში. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ დავწმუნდით იმაში, რომ საქართველოს პრეზიდენტი არ ყავს და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ იქნებოდა ცუდი გამოსვლა, რომ ყოფილიყო საქართველოს წარმომადგენლის გამოსვლა რომელიმე საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც ზოგადი მიმოხილვა იქნებოდა საქართველოსთან დაკავშირებული საკითხების, მაგრამ ნამდვილად ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ეს გამოსვლა, როცა ლაპარაკია პრეზიდენტის რანგში გამოსვლაზე. საერთოდ ტენდენციად იქცა ის, რომ ქართულ ოცნებას უნდა გაამართლოს ნებისმიერი უსუსურობა ქართული ოცნების და პრეზიდენტის იმით, რომ პრეზიდენტს არანაირი უფლებები არ აქვს. უკაცრავად, პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური და პრეზიდენტი არის ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, რაც ნამდვილად ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის პრეზიდენტს ნამდვილად აქვს უფლებები, უბრალოდ თუ ამ უფლებების გამოყენების არეშინია და თუ ამ უფლებების გამოყენება შეუძლია, და ეს ნამდვილად ნიშნავს
ნიშნავს იმას, მე ძალიან მწუხარ, მაგრამ სამწუხაროდ რაღაცებში იძულებული ვარ ნაციონალურ მოძრაობას დავეთანხმო, ნამდვილად უნდა ყოფილიყო დღეს მთავრობის წარმომადგენლები, ეს ელემენტარული კოლეგიალობა და ელემენტარული მხარდაჭერა და გუნდურობის ესე ვთქვათ გამოვლინება იქნებოდა. თუმცა დღევანდელმა სხდომამ მე კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად დამანახა, რატომ არ უნდოდა თავის დროზე ბიძინა ივანიშვილს, რომ საქართველოს პარლამენტში ყოფილიყო სხვა ძალაც ნაციონალური მოძრაობის გარდა და რატომ კეთდება დღეს ყველაფერი იმისათვის, რომ ორი პოლიტიკური მოთამაშე დარჩეს, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. იმიტომ რომ ძალიან კომფორტული იყო დღეს ქართული ოცნებისათვის ნაციონალური მოძრაობის განმოსმენა იმის, რასაც ისმენდა, იმის და მიუხედავად რომ ბევრი რამ რაც ითქვა ნაციონალური მოძრაობისგან ნამდვილად არ იყო საფუძველს მოკლებული, არც მე, არც თქვენ და არც საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას ამის მოსმენა ნაციონალური მოძრაობისგან არ უნდა, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას უბრალოდ მორალური უფლება არ აქვს ილაპარაკოს იმაზე, რაზეც საუბრობდა. აქედან გამომდინარე ქართული ოცნებისთვის კომფორტულია ეს გარემო, რომ ყავდეს მთავარ ოპონენტად ნაციონალური მოძრაობა და არა ვთქვა დემოკრატიული მოძრაობა, ან რომელიმე სხვა პოლიტიკური ძალა რომ ყოფილიყო, რას კი, რას ეთყოდით ქალბატონინო, რას მოითხოვდით პრეზიდენტისგან? მოითხოვდით კონკრეტულ ხედვას, კონკრეტულ პასუხებს, მოითხოვდით თუნდაც ძალიან კონკრეტულ პასუხს, რა გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა იმისათვის, რომ შეესრულებინა მთავარი დანაპირები მოსახლეობისათვის, როდესაც ის და მისი ესე ვთქვა თანაგუნდელები და ბიძინა ივანიშვილი უპირველეს ყოვლისა მოსახლეობას ეუბნებოდნენ, რომ 28 ოქტომბერს დამთავრდება კოჰაბიტაციაო. ეხლა მე აღარ შევალ ქალბატონო ინგა იმის განმარტებაში, როგორი სამაგალითო არჩევნები ჩატარდა, რომ თურმე ესე ვთქვა კლასიკური ევროპული არჩევნები ჩატარდა. მე არსად არ მინახავს ევროპაში, ძალიან ბევრ ქვეყანაში ყოფილვარ, ძალიან ბევრ არჩევნებს დავკვირვები ვარ და ძალიან ბევრი არჩევნები მინახავს, მაგრამ ნამდვილად არ მინახავს ევროპაში ესეთ სკოლის ბავშვით ხელით ეტარებინოს რომელიმე ადამიანს პრეზიდენტი და ესე ვთქვათ კატეგორიულად განეცხადებინოს, რომ თუ 62% არ მიიღებს, ქვეყანას აღარ დავეხმარებიო. ამაზე აღარ გავაგრძელებ საუბარს, მაგრამ აი ახალგაზრდა კაცი გამობძანდა და ძალიან სწორად დასვა საკითხი, რა ხდება სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, რა ხდება კოჰაბიტაციის დამთავრებასთან დაკავშირებით. Ну ჩაითვლის ქართული ოცნება კოჰაბიტაციის, ესე ვთქვათ, სააკაშვილის წასვლად დიდამსახურებად, იმიტომ რომ სააკაშვილი ყველა შემთხვევაში მიდიოდა ამ საპრეზიდენტო არჩევნების შემთხვევაში. ქართულმა ოცნებამ თავისი უსუსურობით გააკეთა ის, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა ბედავს ესე ხმამაღლა ლაპარაკს, ბედავს იმას, რომ თითი უქნიოს ქართულ ოცნებასაც და საქართველოს მოსახლეობასაც. ეს გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ამას მიაღწია ქართულმა ოცნებამ და ამას არათუ ხელს ვერ შეუშლის ბატონი მარგველაშვილი, რომელიც გვპირდებოდა იმას, რომ 28 ოქტომბერს კოჰაბიტაცია დამთავრდებოდა. არამედ პირიქით ხედავთ, რომ როგორ ჩანს მისი უმოქმედობა ამას კიდევ უფრო გააძლიერებს. ჩვენ დავუსვამდით მას კონკრეტულ კითხვებს, როგორ ხედავს ის აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან პრობლემების მოწესრიგებას და მოგვარებას, როგორ ხედავს ის იმ პრობლემების რეალიზაციას, რომელზეც ისაუბრობდა. ამავდროულად, რა თქმა უნდა, საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც არის თან გუნდის წარმომადგენელი, ქართული ოცნების გუნდის წარმომადგენელი, პასუხს უნდა სცემდეს კონკრეტულად. იმას კი არ უნდა ამბობდეს, რომ მე იმედი მაქვს, რომ მთავრობა ამას მიაღწევსო. როგორ ხედავს ის მთავრობასთან ერთად ამის მიღწევას? როცა ჩვენ დღეს გველაპარაკებიან ეკონომიკის ზრდაზე, მართლაც დამანახეთ ერთი ადამიანი, რომელმაც ეს ეკონომიკის ზრდა თავის თავზე იგრძნო. მე მოგვიარებით ამ კითხვას დარბას დაუსვა. დიახ, ქალბატონო ინგა, თუ ციფრებზე ვსაუბრობთ, დიახ, ფორმალურად ეკონომიკის ზრდა ციფრებით ნამდვილად, ესე ვთქვათ, დადასტურდა, მხოლოდ იმის გამო, რომ ლარის კურს დაემართა ის, რაც დაემართა. აქედან გამომდინარე, იქედან გამომდინარე, უფრო სწორად, რომ ჩვენ ექსპორტ-იმპორტის პრობლემის ქვეყანა ვართ, ეკონომიკური ზრდა ნამდვილად დაფიქსირდა, მაგრამ ჩვენ რეალური ეკონომიკური ზრდა გვინდა და არა ლარის კურსის მერყეობიდან გამომდინარე ციფრები, იმიტომ რომ ციფრებს სამწუხაროდ ვერც შეჭამს, ვერც დალევს, ვერც წამლად ვერ მიიღებს ჩვენი მოსახლეობა. მე ვიყავი გუშინდა დღეს ბათუმში, შევხვდი ჩვენი პარტიის აქტივისტებს, შევხვდი სამეგრელოს, გურიის და აჭარის წარმომადგენლებს, არც ერთი ადამიანი სამწუხაროდ არ ყოფილა, რომელსაც ერთი პოზიტიური ძვრაც კი ეთქვას მისი და მისი ახლობლების, მისი თანასოფლელების ან თანაქალაქელების ცხოვრებაში. რომელ წარმატებაზე ვლაპარაკობ? რომელ ბიზნესზე ლაპარაკობდა დღეს ბატონი მარგველაშვილი, რომ დღეს ბიზნესი დაცულია უფრო? ნაციონალების ბიზნესი ნამდვილად დაცულია, ნამდვილად ეშინოდა ნაციონალურ მოძრაობას იმისა, რომ
რეალურად სამართლიანობის აღდგენა მოხდებოდა და რეალურად იქნებოდა დაბრუნებული წართმეული ქონება მოსახლეობისათვის, მაგრამ ვისი ბიზნესიც არის დღეს დაცული, ეს არის ქართული ოცნების წარმომადგენლების და ნაციონალური მოძრაობის. დაბრუნებული ხართ ამაში, რასაც ამბობთ ქალბატონინო, ფაქტები შეგიძლია თქვენ საუბარი, რომ დღეს ქართული ოცნება იცავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა ბიზნესს. ამას ქალბატონო, ინგა ჩვენ ვერ ხედავთ. თქვენ დამისახელეთ ერთი დაბრუნებული ქონება, თუ ნაციონალურ მოძრაობას არავისთვის ქონება არ წაურთმევია, რას ვერჩით მაშინ ამ ხალხს, რას ვედავებით გამაგებინეთ? მაგრამ ჩვენ ხომ ყველამ კარგად ვიცით, რომ ათასობით საქმე იყო. ხა მე ნამდვილად არ მინდა ხა ვიწრო პარტიულ ინტერესზე გადავიდე და იმ ის გავიხსენო, რომ მაშინ როცა პროკურატურა და მთავრობა გველაპარაკება იმაზე, რომ კადრები და დრო არ ყოფნით იმისათვის, რომ უსამართლოდ მიღებული გადაწყვეტილებები გადასინჯონ, რომ ესე ვთქვა დაჩაგრული ადამიანების საქმეები გადასინჯონ, ამ დროს მოიცალეს, რომ სამტომიანი მასალა შეედგინათ დემოკრატიული მოძრაობის დასაჯარიმებლად 65000 ლარი. ამაზე არ ულაპარაკეთ. დამისახელეთ ერთი ადამიანი გარდა ქართული ოცნების წარმომადგენლებისა, რომლებმაც დაკარგული და წართმეული ქონება დაიბრუნეს. თუ ასეთი არ უნდა იყოს, ანუ თუ არავისთვის ქონება არ წაურთმევია ნაციონალურ მოძრაობას, მაშინ დავანებოთ თავი ჩვენ ლაპარაკს ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, მიმართ პრეტენზიების თვალსაზრისით. მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით სინამდვილეში რა ხდებოდა? ჩვენ ხომ ვიცით უამრავი ადამიანი, რომელსაც ბიზნესი წაართვეს, სახლი წაართვეს, რომელსაც ღირსება შეულახეს? არც ერთ ამ ადამიანთან მიმართებაში მთელი წელიწადნახევრის განმავლობაში ქართულ ოცნებას არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგამს. როცა ბატონი მარგველაშვილი საუბრობდა იმაზე, რომ თურმე სასამართლო რეფორმით ის კმაყოფილია, რომელ რეფორმაზე ვლაპარაკობთ, ქალბატონო ინგა, და რომელი მოსამართლეების ახალისებაზე ვლაპარაკობთ? დღეს ზის მოსამართლეების ის აბსოლუტური უმრავლესობა სასამართლოში და დარწმუნებული ვარ ამაში, დამეთანხმება იგივე ქალბატონი ეკა, რომელმაც ძალიან კარგად იცის რა ხდებოდა სასამართლოში. ქალბატონი ეკა, ხაზი არის და ალბათ საინტერესო იქნება. დღეს ზის მოსამართლეების აბსოლუტური უმრავლესობა იგივე ხალხი, თუ ყველა არა, რომლებსაც გამოქონდათ პოლიტიკურად მოტივირებული განაჩენები, რომლებსაც ყავდათ ის პოლიტპატიმრები, რომლის გასანთავისუფლებათაც ნამდვილად ქალბატონ მაიკამ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, იწვალა, მაგრამ სამწუხაროდ მერე აღარ გაგრძელდა და ამ ადამიანებს დღეს უფლებები არ აღდგენიათ და ნასამართლობაც კი არ მოხსნიათ. ასე რომ სამწუხარო რეალობა გახლავთ, ქალბატონო ინგა, ის, რომ დღეს საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლამ ყველა დაარწმუნა იმაში, რომ არც არაფერი იცვლება საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლით, არც არაფერ საქართველოს პრეზიდენტი არ წყვეს და ჩვენ კიდევ ერთხელ ყველანი ნამდვილად დავრჩით მოტყუებულნი, იმიტომ რომ გვეუბნებოდა საქართველოს ლოს პრეზიდენტი და ბიძინა ივანიშვილი, რომ 28 ოქტომბერს კოჰაბიტაცია დამთავრდებოდა. ეს კოჰაბიტაცია ძალიან წარმატებულად გრძელდება. ეს კოჰაბიტაცია ხელს აწყობს და აძლევს მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას. დანარჩენი მოსახლეობა საქართველოსი დარჩა იმავე მდგომარეობაში და უარეს მდგომარეობაში, ვიდრე ვიყავით. და ეს ძალიან ცუდად დამთავრდება. მე არ მინდა აპოკალიფსური სურათი დავხატო ნამდვილად, მაგრამ ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ფერზე წავა ნაციონალური მოძრაობა. არ მინდა დეტალებში არ შევალ, ძალიან ბევრი სტუმარი ყავთ და ყოველას დრო არ მინდა რომ შევამციროთ, მაგრამ განცხადებები, ქალბატონო ინგა, რომელსაც აკეთებს ნაციონალური მოძრაობა იმასთან დაკავშირებით, აი ვანო მერაბიშვილის განცხადება, რომ მობრუნდება სააკაშვილი სამთვეში, ჩამოაგდებს ამ ხელისუფლებას. სააკაშვილის განცხადებები, რომ მე რომ ვიყო ოპოზიციაში, ორ თვეში ჩამოვაგდებ ხელისუფლებას. გარწმუნებთ, რომ ეს ძალიან ყურადსაღებია, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ თავისი უსუსურობით, თავისი გაუბედაობით მიაღწია იმას, რომ დასამარებული, პოლიტიკურად დასამარებული ქართველი ხალხის მიერ დასამარებული ნაციონალური მოძრაობა გააცოცხლა. მოსპო ყველანაირი შესაძლებლობა იმისი, რომ ქვეყანას ყავდეს რეალურად ძლიერი პრეზიდენტი, ძლიერი საპარლამენტო გუნდი და ძლიერი მთავრობა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ვერც ერთ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ და ეს ქმნის სამწუხარო და საუბედუროდ არაჩვეულებრივ ბაზას იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა მობრუნდეს ნებისმიერი გზით. და ესენი, რომ ნებისმიერი გზით შეაცდებიან მოსვლას და ყველაფერს იკადრებენ, მე მგონი ამაში საქართველოს მოსახლეობის 90%-ს ნამდვილად ეჭვიან. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნინო. Thank you.
რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, კარგად ძანდებოდეთ, მასზე ის იყო ნინო ბურჯანაძის შეფასება. ოდნავ მოგვიანებით მე უნდა დავსვა ის შეკითხვა დარბაზში, რომელიც დასვა ნინო ბურჯანაძემ, დამისახელე თუ ადამიანები, რომლებმაც საკუთარ თავზე დაუშვათ გამოცადეს ეს ცვლილებები. საინტერესო იქნება ჩვენი სტუმრების პასუხი. მანამდე ისევ ქუთაისი უნდა ჩავთო პირდაპირ ეთერში. მოისმინეთ ქალბატონო ეკა, მე დაგისვათ პირველ შეკითხვას თქვენ. ოპოზიციის დამოკიდებულება, არასაპარლამენტო ოპოზიციის, ამ წუთას საუბრობდა ნინო ბურჯანაძე, ცოტა უფრო ადრე ჯონდი ბაღათურია. რა სიტყვით მუდმივად ჩვენ ვისმენთ სხვა ძალებისგან, სხვა პოლიტიკური პარტიებისგან, რომ მოხდა კოაბიტაცია, რომლის დარღვევასაც იდილის, ერთგვარი პოლიტიკური იდილის, არაპირებსო ოცნება და ნაციონალური მოძრაობა? ისიც რა არის, მე ვფიქრობ, რომ ცოტა რთულია ხა ყველა ცალკეულ საკითხზე კომენტარებს გაკეთება, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა აბსოლუტურად გულწრფელად, ბუნებრივია ვერ გავიზიარებ ხა ყველაფრის გაუბრალოება და გაფეთქვალება ნამდვილად არ შეიძლება. თუ გვაინტერესებს კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, რომელიც არ ამგონია კოაბიტაციურ რეჟიმში ყოფილიყო მიღებული, იგივე როდესაც პირველივე ეტაპზე საქართველოს პარლამენტმა, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული და გაბედული გადაწყვეტილება მიიღო და 215 ადამიანი პოლიტიკურ პატიმრად და დემნულად გამოაცხადა, სწორედ მათი დიდი ნაწილი იყვნენ ის ადამიანები, ვინც იგივე დემოკრატიული მოძრაობის წევრები იყვნენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ 17000-ზე მეტი ადამიანი გახდა თავისუფლების მიმღები სწორედ იმ აქტით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რომლისთვისაც ასევე პარლამენტმა ძალიან პრინციპული გადაწყვეტილებები მიიღო. რაც შეეხება შემდეგ ეტაპებს და პროცესს, სამართლიანობის აღსრულების პროცესი, ეს არის ურთულესი პროცესი და პროცესია, რომელიც დაწყებულია და დაწყებულია ასეულობით საქმე არის გამოძიებაში. ხა თუ კოაბიტაციის მაჩვენებელია ის, რომ იგივე ყოფილი ძალიან მაღალი თანამდებობის პირები არიან დღეს პატიმრობაში და ძალიან პრინციპულია იგივე 26 მაისის საქმე, რომელზედაც მიმდინარეობს სასამართლო განხილვა, იმ ასეულობით საქმე, რომელიც ეხება იგივე ქონების ჩამორთმევის, თუ თავისუფლების უკანონო აღკვეთის, თუ წამების და ღირსების შემლახველი მოპყრობის ფაქტებს, მე არ ამგონია ეს იყოს იმის მადასტურებელი, რომ ჩვენ აქ ორხმაში ძალიან ჰარმონიულად საუბრობ. მე მგონია, რომ სამართლიანობის პროცესი, რომელიც ძალიან კარგად მესმის რა მასშტაბის, რა მოცულობის, რა პერიოდის მომცველია საკუთარ თავში და თავისთავად რამდენად რთულია ეს პროცესი, ეს დაწყებულია და ბუნებრივია ამას რო ჭირდება. გასაგებია. რა შეეხება ხა სხვა მიმართულებით, თუ გავიხედავთ ის, რომ არავითარი სიკეთე და სარგებელი ადამიანებს არ უგზიათ, ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტი იყო, რომელიც დაიწყო იგივე ჯანდაცვის უფასო ჯანდაცვა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ოჯახებისთვის, იგივე ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ოჯახებისთვის, ოდესაც საბავშვო ბაღები გახდა უფასო, ოდესაც განათლების სისტემაში ჩაიდო ძალიან დიდი თანხა და ძალიან ბევრ ოჯახს მიეცა შესაძლებლობა 18 ფაკულტეტია თუ არ ვცდები, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან. მე არ ამგონია, რომ ყველაფრის გაუბრალოება ეხა იყოს სწორი მიდგომა. თუმცა ეს იყოს სწორედ თქვენი ოპონენტების მთავარი ბრალდება დღეს. მოდი დამეთახვით, პავლე კუბლაშვილთან გადავალ, მე ისევ შეკითხვით, რომ ეს იყო მთავარი ის ბრალდება, რომელსაც ხელისუფლებას უყენებდა დღეს საპარლამენტო უმცირესობა, რომ რეალურად ეკონომიკური მდგომარეობით, სოციალური მდგომარეობით არაფერი შეცვლილო ამ ქვეყანაში. მას შემდეგ, რაც ქუთაისიდან ჩართვა დამთავრდება და ჩვენ მთლიანად გადმოვინაცვლებთ ჩვენ დარბაზე, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე ამ ადამიანებს დაუსვამ კითხვებს. სხვადასხვა ასაკის ადამიანები გვესწრებიან დღეს გადაცემაში, აისახა თუ არა მათზე რეალურად ცვლილებები. ბატონო პავლე, რა სიტყვით, როდესაც თქვენ ისმენთ ხელისუფლებისგან ასეთ არგუმენტირებულ მსჯელობას და თქვენ მაინც ამბობთ, რომ არაფერი არ გაკეთდა? მოდით მე პირველ რიგში გამოვეხმაურებდი ქალბატონ ბურჯანაძის შემოჭრას, ასე ვთქვათ, ჩვენ ეთერში. თქვენ ქალბატონო ინგა ეხა გქონდათ უნიკალური შესაძლებლობა ნინო ბურჯანაძისთვის, ადამიანისთვის, რომელიც პირველი ეახლა პუტინს, გეკითხათ, რას ფიქრობს უკრაინაზე. იქაც იგივეს ფიქრობს, რომ პუტინი არის მთავარი გარანტი იმის, რომ უკრაინაში სიტუაცია დალაგდება. იქაც ფიქრობს, რომ რუსეთი მოახდენს კარგ გავლენას. თუ ეს მხოლოდ საქართველოში არის, რომ გრუსპესანზე შეიძლება, რომ სიტუაცია დაარეგულირო და უკეთესობისკენ გადაწყვეტ, ხო? სხვა დროს, როცა გეყოლებათ
ქალბატონი ნინო ბურჟანძე იქნება ეს კითხვაც დაუსვათ და მაინტერესებს ძალიან მისი აზრი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. კარგი, მოდით, კითხვების დასმის უფლება მე დამიტომ. ქალბატონი ბურჟანძე ეხა სადმე სოთში იქნებოდა პუტინის. ჩვენ ხსაუბრობთ რამდენად აისახა ხალხზე ხელისუფლების ცვლილება და დაუშვათ რამდენად ადეკვატური იყო ამ განწყობა. ნახან თქვენ არ გააწყვეტინეთ ქალბატონ ნინოს და ეს არ კითხეთ, ამიტომ მე ჩავთვალე საჭიროთ რომ ეს მეთქვა. ეხა რაც შეეხება იმას, შეიცვალა თუ არა ჩვეულებრივი ადამიანებისათვის გომარეობა, მე ვფიქრობ რომ შეიცვალა და შეიცვალა უარესობის. და ამას თქვენ გეტყვიან ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერ რაიონში, სადაც ჩახვალთ, სადაც მოიკითხავთ სიტუაციას. მოიკითხეთ სიტუაცია ნებისმიერ უბანში, სადაც შეგიძლია თბილისში რომ იხვიდეთ. რამდენად არის მათთვის უფრო ხელმისაწვდომი ნებისმიერ გებოთ ჯანდაცვა იქნება, დასაქმების საკითხები იქნება. მე შემიძლია ჩემი რაიონის მაგალითზე ვთქვა, სადაც არჩევნებამდე პირდებოდნენ მეშახტეებს, რომ კრედიტებსაც დაუფარავდნენ, ხელფასებსაც გაუზდიდნენ და ასე შემდეგ. დღეს ამ მეშახტეების ნაწილი აღარ მუშაობს საერთოდ შახტაში. ნაწილს ხელფასები გაუნახევრდა და კრედიტების დაფარვაზე საერთოდ აღარ არის საუბარი. ამიტომ ეს მდგომარეობა თვის განმავლობაში ტყიბულში რიგდებოდა დაახლოებით 1,000,000 ლარი ხელფასების სახით მხოლოდ შახტას. ეს იყო ის თანხა, რომელთაც ქალაქი ცხოვრობდა, რომელიც მიდიოდა მაღაზიებში, ნებისმიერ სხვადასხვა მომსახურების შესაძენად. დღეს ეს თანხა არის განახევრებული. და ამიტომ როგორ შეიძლება ეხა ვთქვათ, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდა? როდესაც თქვენ საუბრობდი დათო ბერძენიშვილის ქვეყნის გეგმებოდა. უნდა ვთქვათ. უნდა ვთქვათ ქალბატონო ინგა, რომ ეს საყოველთაო დაზღვევა არის 5 ლარიანი. თქვენ მართლა ფიქრობთ, რომ 5 ლარი შესაძლებელია ადამიანის ჯანმრთელობის პრობლემების მოგვარება? დღეს ბატონი ზურა აბაშიძე გამოვიდა და თქვა, რომ თურმე ადრე ვალებს იღებდნენ და ისე მკურნალობდნენ ახლობლებს, ნათესავებს, რომ სიკვდილისგან ეხსნათ. დარბაზიდან მახსენებენ, რომ მაგათი იყო ეს 5-ლარიანი დაზღვევაო, ნაციონალური მოძრაობის სიცოცხლის სიცოცხლის გადასარჩენად თანხებს. როგორ ქუჩაში დგანან და ხან კონცერტით უნდათ რომ მიიპყრონ ყურადღება და ხან სხვადასხვა ფორმით. მაშინ როცა ეს საზოგადოება ელოდებოდა ადამიანისგან, რომელიც გამორჩეული იყო სწორედ იმით, რომ მეცენატია თითქოს ამ თავისი თანხის დახარჯვას აპირებს ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემის მოგვარებას. სად არის ეს მოგვარებული პრობლემა? კარგით, მოდით მე დათო ბერძენიშვილს დავუსვამ იგივე შეკითხვას შემდეგ დია ბარამიძეს და დაგემშვიდობები და ჩვენი გადაცემის მთლიანი საათი და 20 წუთი დაეთმობა უკვე დარბაზში მყოფ ყველა სტუმარს. ბატონო დათო, უკაცრავად ხარო, ბარემ ამოვწუროთ რუსეთის საკითხი, იმიტომ რომ რამდენად აღმოჩნდა ეს ძალიან აქტუალურია და ეს ნამდვილად ასეა. დღეს სხდომათა დარბაზში გაისმა ფრაზა ორთავიანი არწივის საქმე და რამდენიმე დეპუტატმა, მათ შორის ბატონმა გიორგიმას, თქვა, რომ გიორგი მარგველაშვილმა თავის გამოსვლაში არ დაუთმო სათანადო დრო რუსეთზე, როგორც ოკუპანტ ქვეყანაზე საუბარს. თქვენ უმრავლესობის წევრები რამდენად ხართ კმაყოფილი ამ ხრივ გიორგი მარგველაშვილის გამოსვლით და როგორ ფიქრობთ რუსეთზე რა ფორმით ან რა დრო უნდა დაეთქო, როგორ უნდა? ქალბატონ ინგასაც მოუსმენ კითხვის დასმას აპირებს. გისმენთ ქალბატონ ინგა და ერთად გაქცევთ ფასს. დიახ, ყარა, მე წეღან ბატონი კუბლაშვილი რაზეც საუბრობდა, ანუ რეალურად არაფერი არ შეცვლილაო. მან ახსენა 5-ლარიანი დაზღვევა, თუმცა დარბაზმა მთხოვა შეახსენა, რომ დაუშვათ 5-ლარიანი დაზღვევა, ეს არ არის ამ ხელისუფლების მოტანილიო. ეს იმას ანიშნავს, რომ ამ დარბაზში თქვენ მიმართ არ არის პრეტენზიები. დიახ, უბრალოდ მე მაინტერესებს თქვენი პასუხი. ბატონო დავით, თქვენ შეგიძლია დღეს თქვათ, რომ მოსახლეობამ იგრძნო რეალურად ხელისუფლების ცვლილება სოციალური მიმართულებით, ეკონომიკური კუთხით და რომ ქვეყანაში არც თუ ისე ცუდად აა ყველაფერი, როგორც თქვენი ოპონენტები გაბრალებენ? მე უსმენდი თქვენ სტუმრებს, ისინი ისე ლაპარაკობდნენ არასაპარლამენტო პრესის წარმომადგენლები, თითქოს ვინმე მაუგზალა მათ არჩევნებში რაიმე შედეგის დადება. როცა ქალბატონი ბურჯანაძე ამბობს, რომ როგორ ბედავს ნაციონალურ მოძრაობა და საერთოდ ჩვენ თურმე როგორ არ ვახშობთ ახლა ნაციონალურ მოძრაობას და აი ეთერშიც კი აგერ არ ვჩხუბობ და ვსაუბრობ, ვინ უშვიდა ქალბატონ ბურჯანაძეს, აიღო მეტი ხმა, ვიდრე აიღო მან, ორჯერ ნაკლები ხმა აიღო, ვიდრე აიღო ნაციონალურ მოძრაობის კანდიდატმა. ასე რომ, ხლა მაპატიეთ, მაგრამ კატავერ შეცვლაზე ხსაო პარასკევია დღესო. ეს გამოდის, როცა ასეთი რიხით არის საუბარი. მას ჩვენთან კი არ წაუგია არჩევნები. მან წააგო მის შემცვლელ სპიკერთან ბაქრაძესთან არჩევნები და წააგო, ძალიან ძალიან ჩამორჩა, ორჯერ ნაკლები ხმა აიღო. ასე რომ ეს პასუხად
არიყო ადეკვატური მისი რიხი, მისი დღევანდელი მდგომარეობის. ეხლა რაც შეეხება იმას, სხვებზე არ ვლაპარაკობ. ეხლა რაც შეეხება იმას, რამდენად გაღიზიანდა ხალხი და რამდენად თვლის თავს მოტყუებულად 2012 წლის 1 ოქტომბრის მერე. ერთი წლის მერე ჩატარდა 2013 ოქტომბერში საპრეზიდენტო არჩევნები და ამ ხალხმა მისცა ხმა ქართული ოცნების კანდიდატს გიორგი მარგველაშვილს. კმაყოფილია და ეიმედება ამ ხალხს. იქნება ივნისში არჩევნები. იქედან დავითვალოთ. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ამა თუ იმ პარტიის სახელით გამოდის, 15 ივნისის შემდეგ ალბათ ვერ შერჩება ქართულ პოლიტიკას ყველაფერი თვლით არის. ბევრი პარტია ყოფილა საქართველოში, რომელიც დღეს არ არსებობს. ზოგი გადარჩა, ზოგს კიდე რაღაცა ფსბ-ს ყველას უსურებ წარმატებას, იმიტომ რომ ვიცი, რას ნიშნავს ძიმე მდგომარეობაში ყოფნა. თუმცა ახლა მას ძალიან უიმედო მდგომარეობაში ყოფნის გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ ძიმე მდგომარეობაში ყოფნა ვიცი. ასე რომ ეს რაც შეეხება მაკედან წამოსულ უსაფუძვლო ბრალდებებს, მე ვიფიქრე რომ რაც თქვა ბატონმა ქალბატონმა ბურჯანაძემ, აპატიეთ, ნუ ახლა ამის ტოლფას ტყუილს აღარ ველოდი აქა, მაგრამ ახუთლარიანის შუნტირება ფინანსდება. 15000 ლარიანი ოპერაციები ტარდება ახუთლარიაზე. 12000 უფინანსებ ხუთლარიანს. მე მაქვს რა თუ ამრავი რეკომენდაციები გაწეული და დაკმაყოფილებულია რა უამრავი. მართლა დაელოცაცია. მართლა ნუ გონიათ რომ ამით მოაგვარეთ პრობლემა. თქვენ თუ ხალხს ეუბნებით. რამდენი პროცენტი აიღო მარგველაშვილმა თქვენს რაიონში ხებულში? ჩვენ მაგაზე ვსაუბრობთ, ვინ რამდენი პროცენტი აიღო თუ ამ ადამიანებმა რამე შედეგი. იმაზე მეტი ვიდრე საპარლამენტო არჩევნებში. არა, იმაზე მეტი არა უღია, მაგრამ რა მნიშვნელობა ამასაც რო თავი დავანებოთ. ბატონო დავით, მე ხალხზე ვსაუბრობ, ჩვეულებრივ ადამიანზე, რომელსაც ხვალ და ზეგ ეს დაზღვევა დაჭირდება, მივა და ვერ გამოიყენებ სამწუხაროდ. ამ ხალხს რომ თხულში დაგიჭირეთ, ამიტომ გეკითხები. რაში ბატონო დავით? ხალხი თუ უკმაყოფილოა. ატომიცა ხმა არჩევნებში ერთი წლის მერე. მე მინდა რომ თუ მაშინ კმაყოფილიყო და ეხლა ორი მოლოდინი კონდათ ბატონო და მოლოდინი რო კონდათ მაგიტო აძლევდნენ ხმას. შედეგად რა მიიღეს ეგ არის თავი. ეგ არჩევნები და იქედან ვიანგარიშოთ. აუცილებლად მაკედონიაც ვიანგარიშოთ და რამდენი მოტყუებული ადამიანი ხმას აღარ მოხდეთ. ეგეც ცალკე დავთვალოთ კიდე. კი ბატონო და სუ ბოლო და მე უნდა გადმოვიდე დარბაზზე. გიორგი ბარათი ბურჯანაძე მოგზდეს ფეხდაფეხ. ისა თქვენი კონკურენტი. თქვენ ოპოზიციაში ადგილი შესანარჩუნებლად სამუშაო გაქვთ. სხვებსაც სამუშაო აქვს. და იჭიდავეთ ერთმანეთში. იმ პრობლემების მოგვარებაზე, იმ საწარმოების შექმნაზე, განდაცვის პრობლემის მოგვარებაზე, კრედიტების გასვლაზე, ამაზე უთხარით ხალხს თორე. მე ბურჯანაძე გამომეკიდებათ რა. პუტინი ჩემთვის აბსოლუტურად სულ ერთია. სერგო რატიანს, რომელიც შეეულებრე კვალიფიცირად გამოდის, რა ორთავიანი არწივი. ბატონო, უსუბაშმა ძალიან ყახეთ გასა პასუხი და იმსახურებდა. ეს საინტერესოა, ინტერესო. რელევანტური როგორც კი ამბობს. აა, ჩვენ დავსვით ინტერაქტივში ასეთი კითხვა მოგეწონათ პოლიტიკურ ორიენტაციას დავა. მოგეწონა თუ არა პრეზიდენტის გამოსვლა? ამ წუთისთვის შემოსული არის 19549 ზარი და 60% ჯერჯერობით ამბობს, რომ მათ მოეწონათ პრეზიდენტის გამოსვლა. არ ვიცით ეს ციფრი რომ შეიცვლება თუ არ შეიცვლება, როგორ შეიცვლება და მე მინდა რომ ბოლოს კითხვა ქუთაისის სტუდიაში დავსვა გიორგი ბარამიძესთან და გადმოვდივარ უკვე მთლიანად დარბაზში. ბატონო გიორგი, თქვენი მოწოდება იყო დღეს ყველაზე ისეთი ხაზგასმული, როდესაც თქვენ მოუწოდეთ რომ გამოიძიეთ ჟვანიას საქმე, გამოიძიეთ აფრასიძეების საქმე, გამოიძიეთ რაფალიანცის საქმე, გამოიძიეთ ყველა ის ბრალდება, რასაც ნაციონალურ მოძრაობას უყენებდითო. თქვენ ეს ხაზგასმა რატომ გააკეთეთ? იცით რომ უკვე გამოძიებულია და დაუშვათ ნაციონალური მოძრაობისთვის ის გამოძიებული საქმე არ იქნება პოლიტიკურად ძალიან ძიმე? ამას უკავშირდებოდა თქვენი ეს კითხვა. თუ რამ გამოიწვია ესეთი ემოციური თქვენი მიმართვა აფრასიძეებზე, ჟვანიაზე და ასე შემდეგ? საქმეც მაგაშია, რომ ხელისუფლება არაფერს არ ამბობს და ცდილობს, რომ ეს საქმეები ისევე იყოს, ასე ვთქვათ, ჰაერში გამოკიდული და საზოგადოებაში კვლავ ტრიალებდეს ის ბინძური ჭორები, რომელიც თავის დროზე ვიღაცას ჭირდებოდა და შეითხზა.
ჩვენ არაფერი ის ასე ვთქვათ ცოდნა არ გვჭირდება ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ვარ თუ არა რაიმეში გარეული და იმსახურებ თუ არა იმ ცილისწამებს რისი რამ რაც ჩვენ მისამართით მოდიოდა ამიტომაც მოვითხოვთ რომ ეს საქმეები რომელიც აბსოლუტურად ცილისწამებულად ბინძურად იქნა ასე შეთითხნილი გამოძიებული ისე როგორც 10 თვის ბავში დაახჭეთო ეს ყველას კარგად გვახსოვს ხო აი ეს სიბინძურე უნდა დამთავრდეს და ეს ტყუილები უნდა დამთავრდეს აი ამ ნაწილში მეორე ნაწილში ის ვილაპარაკე იმ ტყუილებზე რა ტყუილების მომსწრეც ქართული საზოგადოება არის აი პავლე საუბრობდა ამაზე ის მოლოდინი რა მოლოდინიც ქონდა ჩვენ საზოგადოებას რა თქმა უნდა ვერ გაამართლა ბიზნე ივანიშვილმა და ქართულმა უცნებამ ტყუილი აღმოჩნდა ის რომ ყველა ადამიანი დასაქმდებოდა ტყუილი აღმოჩნდა რომ პენსიები გაიზრდებოდა ტყუილი აღმოჩნდა რომ 100 საწარმო 100 ქარხანა შეიქმნებოდა ტყუილი აღმოჩნდა რომ ხალხი მიიღებდა იპოთეკურ კრედიტებს და სხვა კრედიტებს იაფად რომ ხალხს გაუსტუმრებდნენ კრედიტებს ტყუილი აღმოჩნდა ხალხის ემიგრაციიდან საქართველოში დაბრუნება ტყუილი აღმოჩნდა რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაცას იპარავდა და იმიტომ იყო ბენზინის ფასი იმდენი რამდენიც იყო და ერთი ლარი ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში მიდიოდა ტყუილი აღმოჩნდა რომ თურმე ელექტროენერგიის და გაზის ფასი იმდენი იყო რამდენიც იყო და ასე ვთქვათ ჩვენ არ ვაძლევდით ამისაშო ეს ყველაფერი ტყუილი აღმოჩნდა ხო? ხო და მართალი აღმოჩნდა რომ ნაციონალურ მოძრაობა ვერ გაწყვეტინებს. მე არ გაწყვეტინებდი. ქართულმა ხალხმა თქვა ჩათვალა რომ ჩვენ დაუშვით რა თქმა უნდა შეცდომები და ჩვენ ამ შეცდომებზე პასუხისგებლები ვარ. ჩვენ სწორედ ის გვინდა რომ რა ჩვენი შეცდომა არის იმაზე ვაგოთ პასუხი, მაგრამ რაც ბინძური ცილისწამება არის, ამ ცილისწამებაზე აგოს იმ ადამიანებმა პასუხი, ვინც ეს ცილისწამებები მოიგონა ერთის ხრივ და მეორის ხრივ იმედი ქონდა რომ მილიარდელი ადამიანი რომელიც მეცენატობდა გააკეთებდა თუნდაც იმის ნახევარს რასაც პირდებოდა ხალხს და სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ აგერ შეგიძლიათ გაიაროთ ჩვენი ქალაქების და სოფლების ქუჩებში და ნახოთ რა მდგომარეობა იგივე კრიმინალურ მდგომარეობასთან დაკავშირებით თქვენ რითაც ამაყობთ რომ შკრილნიკოვები და ძისვი და გამოუშვი ციხიდან და საქართველოს რაფალიანცები და 215 ადამიანი შეერაღებული ამბოხის მომწობები ესეთი ხალხი რომ გამოუშვით და კიდე ბოდიში მოუხადეთ კიდე ო აი ემენ გვაქვს კიდე ბოდიში მოუხადეთ და შერაცხში რო ამბობ შერაცხში მათ არ ქონდა ამაში შერაცხში არ ქონდა ეს მოხდა ეხლა ამ ყოველივემ რა გამოიწვია საქართველოს ქუჩებში ნარკომანიის მომატება არნახული რაოდენობა ნარკოტიკის შემოვიდა ქვეყანაში არნახული საცოდაობა ტრიალებს უკვე ბავშვები იხოცებიან სხვადასხვა ბიოებით და იმეებით კლუბებში და სადარბაზოებში ყრიან და უკვე სამწუხაროდ დაიწყო ისიც რომ დედას შვილის გაშობა ქუჩაში ეშინია სკოლაში ეშინია და ეშინია ხვალინდელი დღის აი ეს მოიტანა ქართულმა უცნობმა ძალიან დიდი მადლობა არ ვიცი ეკა ბესელია სულ თუ არა ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ქალბატონო ეკა ძალიან მოკლედ თქვენი პასუხი ამ ბრალდებებზე და მე უნდა დაგემშვიდო რომ აი როგორ საამაყო საქმეები ჩაიდინეს მათ და სინამდვილეში ეს არის დარბაზე გვაქვს ჩვენ საქმე და ჩვენ საზოგადოება დიდი მადლობა ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა უბრალოდ შეუძლებელია ეს არ ვთქვა როდესაც ადამიანების ზრუნვაზეა საუბარი და მოქალაქეების უფლებებზე გვახსენებენ უბრალოდ ადამიანები რომლებიც 9 წლის განმავლობაში გვაჩვენებდნენ როგორ ზრუნავდნენ ამ ადამიანებს და ჩვენ ნახეთ რა მემკვიდრეობა მივიღეთ და რა უმძიმესი ვითარება იყო ქვეყანაში აშენებული პოლიცია აშენებული ჯარი პოლიტიზირებული პოლიცია სახლები პოლიტიზირებული პოლიცია რომელიც აშენებული ვიშა სახლს კანდიდებს ელექტროსადგურები ჩვენ ქვეყნა
ხალხის სახლებში ელექტროენერგია, გაზი და გასაბენები გაუმჯობესებული სამეცნიერო მომსახურება, აშენებული სკოლები, ეს მიიღეთ, რა თქმა უნდა, საკმარისი, ეს საკმარისი არ ყოფილა. თქვენ უკეთესი უნდა გაეკეთებიან და თქვენ გააჩერეთ რეალურად, ყველაფერი გააჩერეთ, შენებლობა გააჩერეთ, კრიმინოგენული მდგომარეობა გააუარესეთ. გააკეთეთ ყველა სფეროში არის რეგრესი. თუ შეიძლება დიდი მადლობა. ნაცვლად 6%-იანი ზრდისა, რომელიც თქვენ ხონდა დაგეგმილი, 2%-იანი ზრდა, მილიარდი გარღვეული ბიუჯეტი 10 წლის განმავლობაში ქვეყანას არ ახსოვდა გარღვეული ბიუჯეტი, რამეს ვაჭარბეთ? რატომ გიორგი თუ შეიძლება უკაცრავად? რატომ გიორგი თუ შეიძლება? მე ისაც უნდა თქვა რომ დაასრულოს და გემშვიდობებით. ეკა, თუ შეიძლება ხალბატონო ეკა, დაასრულეთ და მე უნდა დაგემშვიდობოთ, გადმოვდივარ სტუდიაში დარბასთან. რა სიტყვით ბძანეთ უნდა დაასრულოთ თქვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრალდება იყო და აი საერთშეობა ძალიან მოიწონეს გამოსა პრეზიდენტის. თუ მოვეცემა საშუალება რომ თქვა რაღაცა შემაჯამებლად, ერთადერთი რამ შეიძლება ხა ითქვას, ბატონ გიორგი დამშვიდი თუ შეიძლება ცოტა ხანი, თუ ქვეყანაში მართლა აი ამდენი უბედურება ხდებოდა და რაც დღესაც ვერ არის ჯერ დაძლეული და ამას მართლა დრო ჭირდება, აი ეს არის სწორედ ამ ბატონების დამსახურება, რომლებიც თელავდნენ ადამიანის ღირსებას და სიცოცხლეს ხერხვეს და დღეს გველაპარაკებიან თუ რა ვერ გავყავთ, ამას ჭირდება დრო. ეს არ არის უნამუსო, ეს არის რეალობა. ფაქტებს გველაპარაკობენ ეს ადამიანები ხეს. კარგი, უნამუსო ცივილიზაციაა, ის ათასობით ადამიანი უფლება შეიძლება. დიდი მადლობა მაშაკ რეალობა ხელისუფლებაზე. ეს იყო დებატები პარლამენტიდან პირდაპირ რეაქციაში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე უნდა გადმოვიდე სტუდიაში, საინტერესოა როგორ შეაფასებთ პრეზიდენტის გამოსვლას. მაშასე ვიწყებთ, კახა კუკავასთან გადავდივარ შეკითხვით, შემდეგ გიორგი ახვლედიანი, ბატონი გიორგი გუგავა და გადმოვდივარ სტუდიაში ადამიანებზე, რომლებიც პოლიტიკოსები არ არიან და მათ ვერავინ დააბრალებთ, რომ რაღაც პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება გააკეთონ ეს შეფასებები. გისმენთ კახა? დიდი მადლობა ინგა, უბრალოდ მინდოდა რომ სამ ქუთაისის სტუდიასთან იყო კავშირი მანამდე მქონდა სიტყვის საშუალება. ბატონი დავით ბერძენიშვილი დიდი ხანია არ მინახავს და მინდობა უბრალოდ მადლობა გადამეხადა მისთვის, იმ პრინციპულობისათვის, იმ უკომპრომისო ბრძოლისათვის, რომლის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ 50%-იანი ბარიერი მერებისა და გამგებლების არჩევნებზე. გარდა ამისა, ეკასაც მინდოდა მივსალმებოდი. მან ვეთახმები მე იმ ნაწილში, როცა თქვა რომ ეს გამოსვლა მარგველაშვილის იყო უკეთესი წინა პრეზიდენტის წინა გამოსვლაზე. ზოგადად, რა თქმა უნდა, თუ შევადარებთ მარგველაშვილს, სააკაშვილს, ან შევარდნაძეს, ან აღამახმათხანს, ან შაჰაბას, ის ყოველთვის უკეთესი გამოვა. მე არ მგონია რომ ეს არის სწორი მიდგომა საკითხების მიმართ. და ეკამ თქვა რომ შინაარსიანი გამოსვლა იყო და ყველა კითხვის პასუხი გაიცა, ეკა ჩემი მეგობარი არის და ამიტომ თხოვრა თბილისში ტექნიკური ხარვეზების გამო ჩვენ ეს გამოსვლა არ მოგისმენია, შინაარსიანი გამოსვლა და ან Skype-ზე ან ელექტრონული ფოსტით გამოგვიგზავნოს. ეხლა რაც თბილისში, უსმინეთ, მე მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ, პირველი 40 წუთი ეს იყო აბსოლუტურად არაფრთხილი გამო, აბსოლუტურად წყალწყალა. რა თქმა უნდა, გვახსოვს ჩვენ გიორგი მარგველაშვილის რეხიანი გამოსვლები საპრეზიდენტო არჩევნებამდე და არც ერთ ამ საკითხზე მე არ გავაკრიტიკებ, უბრალოდ ჩამოთვლი, ერთი სიტყვა არ დაუძრავს ინგა. მას არ უთქვი არც ერთი სიტყვა სამართლიანობის აღდგენაზე, მას არ უთქვამს არც ერთი სიტყვა ბანკის ვალების გადავადებაზე, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობდა არჩევნებამდე, მას არ უთქვამს არც ერთი სიტყვით საწოვის ფასების მონოპოლიური კონტროლისგან გათავისუფლებაზე და საერთოდ არ უხსენებია, როგორც ჩამოხშეულბილის ოჯახში თოქსარ ახსენებენ ისე 200 საწარმო. სამაგიეროდ, რაც მან ერთადერთი ინიციატივა პარლამენტში მოიტანა და რატომღაც ამაზე დიდი ყურადღება არ კეთდება და რომელზეც მინდა გითხრათ, რომ ორივე პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ და ქართულ მოოცნებამ ცოტა ხნის წინ კეჭისხრაზე ხარი დაუჭრეს, არის ის, რომ ქართული ჯარი, როგორც მამლუქთა შენაერთი, როგორც აქამდე იგზავნებოდა ერაყში და ავღანეთში, დღეს პარლამენტმა 106 ხმით არც ერთის წინააღმდეგ, ერთის წინააღმდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაიგზავნება სადღაც ტუარეგებთან საბრძოლად მალის რესპუბლიკაში, აფრიკაში და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ გიორგი მარგველაშვილი არის არა
დამოუკიდებელი ქვეყნის პრეზიდენტი, არამედ რაღაც ნეოკოლონიალური წარმონაქმნის ხელმძღვანელი და ძალიან სამორცხვინო არის, რომ ჩვენ ყავს პარლამენტი, როდესაც ქართველი ბიჭების გაგზავნა სადღაც სხვაგან აქედან ათასობით კილომეტრის დაშორებით სასაკლაოზე, პარლამენტში არც ერთმა და არც მეორე პოლიტიკურმა ძალამ ხმა წინააღმდეგ ვერ მისცა. Თუ მაქვს დრო უბრალოდ გამოეხმაურები აგრეთვე იმასაც, რაც შეეხება პრეზიდენტის რეზიდენციას და პარლამენტის რეზიდენციას, ეს დისკუსია უკვე დიდი ხანია დაემსგავსა სცენას ნოდარ დუმბაძის უკდავი ნაწარმოებიდან, როცა სოფლის კანტორა უნდა გადაიტანონ ახალი თავმჯდომარის არჩევასთან დაკავშირებით და მოვისმინეთ დღეს ეს წინადადება, რომ ესე იგი თანახმარიან სულ უკაცკაცებთ, ესე იგი რომ თბილისში დაბრუნდნენ და ამის საფასურად ზადარიან, რომ მარგველაშვილი შეასახლონ პრეზიდენტის რეზიდენციაში. და კიდე მესამე იდეით მიმართავ კიდე ერთი ალტერნატივით, რომ მარგველაშვილი გადაიტანონ ქუთაისში და თვითონ ჩამოვიდნენ თბილისში. შეიძლება აი ასეთ ვარიანტზე შევხედოთ. კარგი, ეკასთან მინდა გადავიდე შემდეგი კითხვი და გიორგი გუგავა და გიორგი ახვლედია ინ ჩაგოთებია. რა სიტყვით, რომ აი თქვენ, როდესაც უსმენთ პოლიტიკოსების შეფასებას, ამ წუთას ბატონი კახა საუბრობდა, რომ მისთვის არაფრის მთქმელი არ იყო პრეზიდენტის გამოსვლა. თქვენც ასე ფიქრობთ, ხა ბატონო ეკ? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მონაწილეობთ სპეციალურად გადავწყვეტეთ, რომ პირველი ნაწილი მთლიანად დავუშვათ იმ დებატებისთვის დაგვეთმო და მეორე ნაწილი განხილვისთვის ამ დებატების. იცით, მე ზოგადად ამ გამოსვლას საერთო კონტექსში განვიხილავ და ვიტყვი რა მომეწონა და რა არ მომეწონა. Ну, პირველ რიგში მომეწონა ის, რომ აქცენტები არ იყო გაკეთებული წარსულზე და ძირითადად საუბარი იყო დღევანდელ მდგომარეობაზე, ასევე მცდელობა იყო, რომ გვესაუბრა მომავალს. ეს იყო ძალიან კარგი. მეორე, ალბათ ის, თუ რა ითქვა ზოგადად ევროინტეგრაციულ კურსთან დაკავშირებით, ის, რომ ევროპა არის ჩვენი ქართული თვითყოფადობის გარანტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც განაცხადა პრეზიდენტმა და ეს იყო მართლა ძალიან კარგი. ასევე იყო საუბარი იმაზე, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, რომ სოციალურად იყვნენ დაცული ადამიანები და შესაბამისად სოციალური გარანტიები იყოს და ესეც იყო ძალიან კარგი. ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი იყო ის, რომ მან თქვა, რამდენად მნიშვნელოვანია მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება ქვეყანაში და მან ისაუბრა ასევე კონკურენციის გარემოზე, სადაც ნუ გარკვეული პრობლემები გვაქვს და ამაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ გონია, რომ სწორი აქცენტები გააკეთა ზოგადად ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებით. კარგი იყო, რომ მან მართლაც ხაზი გაუსვა სასამართლოს რეფორმის მნიშვნელობას. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა სასამართლოს რეფორმირების თვალსაზრისით. მან ისაუბრა ასევე სისხლის სამართლის რეფორმაზე და მცდელობა იყო, მე როგორც მივხვდი, ეთქვა ის, რომ მოწმეთა დაკითხვის წესის გადავადება ზოგადად პრობლემატური იყო და აქაც ვიცით, რომ გარკვეული ინფორმაცია გამოვიდა პრეზიდენტის აპარატიდან და ზოგადად საუბარი იყო იმაზე, რომ მას უნდოდა რომ ვეტო დაედო, ეს იყო ძალიან კარგი. ხო, რაც არ მომეწონა? არ მომეწონა ის, რომ არ იყო მთავრობა წარმოდგენილი. ნამდვილად არა, ვფიქრობ, რომ ისინი იქ უნდა ყოფილიყვნენ. ეს ნიშნავს, მოდით პირდაპირ თქვათ, რომ მაინც და მაინც თანწყობილი ურთიერთობა შეიძლება არ იყოს პრეზიდენტსა და პრემიერს შორის. მე სულ მადანაშაულებენ ხომ ერთ ნუ საუბრობ იმაზე, რა ხდება კულუარებში, რა სამბობენ, მაგრამ თავისთავად ის ფაქტი, რომ დღეს არც ღარიბაშვილი, არც ერთი მინისტრთა კაბინეტის არც ერთი წევრი იქ არ ესწრებოდა, რას ნიშნავს? ნიშნავს, რომ პრეზიდენტი არ აინტერესებს მთავრობას? Ну, იცით, ძალიან რთულია ახლა ზუსტად თქმა, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებდით, რომ იმაში, რასაც ის ამბობდა, მას მხარდაჭერა აქვს თავრობის და ეს იქნებოდა ამის გამოხატულება. და რომ არ იყვნენ, რა დაასკვნენ? Ну, მე დავასკვენი, რომ ამ შემთხვევაში მათ არ ჩათვალეს საჭიროთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი მათთვის, რომ მოისმინონ. ეს იყო მართლაც არასასიამოვნო რამ, რადგანაც ამ შემთხვევაში პრეზიდენტს ჰქონდა მოხსენება ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. ის არის ქვეყნის მეთაური და შესაბამისად ალბათ მას მხარდაჭერა დიდი მადლობა ეკა. გიორგი გუგავას მინდა მივაწოდოთ მიკროფონი. ბატონო გიორგი, რა სიტყვით თქვენ? იყო ძალიან ბევრი რამ ჩამონათვალი ახლა ეკა საუბარში. რა იყო კარგი მარგველაშვილის გამოსვლაში? კი ბატონო, მე გავაგრძელებ ამაზე საუბარს. მე მინდა უბრალოდ მოვისმინოთ ყველა პოლიტიკური შეფასება და ეს ერთი პოლიტიკოსის და არაპოლიტიკოსის შეფასებები უფრო საინტერესოდ მეჩვენება. მოგესალმებით, მივესალმები აუდიტორიას, ტელემაყურებელს. ამ მოწვევის პარლამენტში მრავალი კომიკური საკითხი განხილულა.
ისეთები როგორიცაა თქვა ბუსები ან პრეზერვატივის შესახებ საკითხი განხილეს სერიოზულად ეს განხილეს ჩოხით ჩიხტიკობით თუ კინტოს ფორმით ევლოთ პარლამენტის ხდომებზე ისტორიული საკითხი განხილეს ისეთი როგორიცაა ურმები და ვირის ტაჩკებზე დაეყენებიათ სამხრუჭე სისტემა და მანათობლები და აი ამ საკითხთა რიგს განეკუთვნება მარგველაშვილის გამოსვლა პარლამენტში. კაცის ხალს უსვამ, რომ ანგარიშით წარდგა პარლამენტში. კაც, რომელსაც არავინ არაფერს არ ეკითხება, არ შეუშვეს სასახლეში, უშრები საბჭო წაართვეს, არ დაყვება ის ვისი მეტაურიც არის, მინისტრთა კაბინეტი და საერთოდ არ აინტერესებთ. და ეს პერსონა გადაქცეული არის სარიტუალო დანიშნულების არსებად, რომელიც მყისიერად აგზავნის დეპეშებს თუ ვინმეს გარდაცვალება გაიგო და რამდენიმე თაიგული აქვს მიტანილი სასაფლაოზე. აი ეს არის მისი დანიშნულება და ჩვენ სერიოზულად უნდა განვიხილოთ ახლა მარგველაშვილმა რა თქვა. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ის უტიფრობა იყო, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ უტიფარი გამოსვლები როგორც უმცირესობიდან ასევე უმრავლესობის მხრიდან. აი ერთმანეთს თითქოს დაედებადებოდნენ იმის შესახებ რა კარგი და სამურიყო ცხოვრება მათი მართლობის თუ დღემდელი მართლობის დროს იგივე ეკონომიკასთან დაკავშირებით. დღეს თავი მოიკლა კაზრეთში 10 თვის წინ სამსახურიდან გაგდებულმა ახალგაზრდა კაცმა, რომელმაც ვერ გადაიხადა კრედიტი ბანკში და მის ოჯახს ემუქრებოდა გამოსახლება. და ესეთი შემთხვევები ბევრია ამ ქვეყანაში. ჩვენ ცხოვრობთ იმ ქვეყანაში, სადაც წელიწადში 300 ბავშვი კვდება შიმშილით. და ბედნიერები ისხდნენ, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები, ისე უმცირესობის წარმომადგენლები. ბედნიერი გამომეტყველება ჰქონდა ბატონ ბერძენიშვილს, რომელიც ასე ვთქვათ, ზურგზე აიკიდა, როგორც მორიელი აიკიდა, მორიელს აიკიდებენ ზურგზე და წყალში როარ დაიხჭოს და გადაიყვანო. კორექტულად ძალიან. ეს მართლა ესია. 1% ეჭიდავებოდნენ ათეული წლების მანძილზე ეს პარტია და ჩვენ ცოდვა ქონდეს ივანიშვილს, რომ ეს ანტიეროვნული, ანტიმართმადიდებლური პოლიტიკური ძალა მოიყვანა მართლობაში და გაქსუებული სახით მოძღვრავენ იქიდან და მშვენივრად იწვევენ ბიუჯეტის ხარჯებს. ბუნებრივია, ამ თავრობას არ ეცალა, ამას ხაზი უნდა გაუსვა. ბატონ მარგველაშვილს ხლებოდნენ ამალაში, ეს არც კარგია, არც უდია, დაკავებული იყვნენ მუშაობით, განსაკუთრებით ხადური, განსაკუთრებით მისი ყბა იყო მუშაობით დაკავებული ალბათ. დაკავებული იყვნენ პრემიების აღებით, პრემიების აღებით, აი სიურცხვით, მაპატიეთ ამ გამოთქმის სლენგია ეს, სინაგლით გადააჭარბეს ნაციონალებს. ერთ თვეში 20000 იღებენ. აშიმშილებულ ქვეყანაში პრემიერს მილიონი ადამიანი შიმშილობს ამ ქვეყანაში. ეს ჩემი გამოკვლევა კი არ არის, ოფიციალური სტატისტიკაა, რომელიც გაერომ დადო შიმშილობს ამ ქვეყანაში. ყავს გაქსუებული მთავრობა და მასზე მეტად გაქსუებული, უფრო სწორად ყოფილი გაქსუებული, დღესაც გაქსუებულები არიან ნაც მოძრაობა, რომელიც იწოდება მთავარ ოპოზიცია. მათ ბუნებრივია აწყობთ საცოცხლოდ ერთმანეთი, რათა ესეთი დებატების დროს საკუთარი ცოდვები წამოაძახონ ერთმანეთს, როგორც ამას აკეთებენ მსუბუქი ყოფაქცევის ქალბატონები, როდესაც წაიჭხუბებიან ერთმანეთს. კარგი. აი ასეთ პოლიტიკური სიტუაციაა. კარგი, მე რეკლამა უნდა გამოვაცხადო გადაცემაში, თუმცა მანამდე ირმა სოხაძეს დაუსვავ კითხვას. ირმა სოხაძე იყო აქტიური მხარდამჭერი გიორგი მარგველაშვილის, მის წინა საარჩევნო კამპანიაში იყო ძალიან აქტიურად ჩართული. რა სიტყვით უპასუხეთ, როდესაც ისმენ მსგავ შეფასებებს ადამიანისას, პრეზიდენტისას, ვისი ძალიან აქტიური მხარდამჭერი იყავი თქვენ? დღეს დღევანდელი გადასახედიდან, თუნდაც აი იმ ყველაფრის ფონზე, რასაც აქ ვისმენ, რასაც ხედავდით პარლამენტში, რა არის თქვენი შეფასება და რეკლამას გაუშვებ ეთერში? მოგესალმებით, მადლობთ ინგა. ძალიან გული მტკივა, არ დაგიმალავთ. მე დღესაც ძალიან აქტიური მხარდამჭერი ვარ ბატონი გიორგის დღევანდელი უმრავლესობის და კიდევ მაქვს სრული საფუძველი. ვიყო იმედიანად და ნუ მე მოდესო წელიწად ნახევარში 9 წლის და კიდე 70-ის დაנגრეული არ შენდება, ხო? მე მგონია ეს ყველას ძალიან მარტივად გვესმის, რომ ასია. მაგრამ ახლა როცა არაკორექტული გამოთქმებია და რაღაცა გამოსვლები ერთმანეთის მისამართით, ესეც გულს მიკლას, როგორც ჩემი ქვეყნის მოქალაქეს, არავის ახლა მორალს არ გეკითხავთ, არავის უკეთესს მე არავარ, მაგრამ დედას გებიცებით. ხანდახან მწხვენია და მწყინს, რომ ქართველები ესე ველაპარაკებით ერთმა, არა მარტო ხელის ოპოზიცია ხო შესანიშნავია. დავანებოთ მაგას თავი. მე მესმის, რომ ოპოზიცია ჩასაფრებულია და ყოველთვის
ცდილობს რაღაცა იპოვოს და ძალიან წვავეთ და უხეშად და ხანდახან ძალიან არაკორექტულად და ჩემთვის მალე სირცხვილია იმ ფრაზების მოსვენა შეშეთო. აი ესე უპასუხოს. მაპატიეთ, მე არ შემიცხვედი. მაპატიეთ, დამამთავრებით, ბატონო, თუ შეიძლება. ვიცი, მაგაში მიმიყვანეთ მაქამდე, მათქმევინეთ, თქვენ ხო ლაპარაკობდით. მე საათნახევრი ხმარა უმიღა, ძალიან გთხოვთ რა, რას ვამბობ ხა გაუგებარს და ორიგინალურს და რასაც ყველანი არ ფიქრობთ რომ ზოგჯერ ისეთი ფორმით მივმართავთ ერთმანეთს არ გვეკადრება. კულტურულ, ცივილიზებულ და განათლებულ ხალხს, მაგრამ ეს სხვა თემა. მე მესმის, მადლობთ. მე მესმის რომ ოპოზიცია ყოველთვის გამეცადინებული და ჩასაფრებული, რომ ხელისუფლებას მართველ გუნდს რაღაცა წაკბინოს, ცუდი უთხრას შენიშნა მისცეს. ისიც სამწუხაროდ მესმის რომ ვინც მოვიდა ხელისუფლებაში იმედები სრულად ვერ გაამართლა. ჩემს ცხოვრებაში ესე ხდება ყოველთვის. მე საერთოდ არ უჭერ ჩვენი ბიჭების გაგზავნას უცხოეთში მხარს, მაგრამ ნუ ეს პოლიტიკა, ეს საჭიროა, ეს ჭირდება. არ ვიცი. არა, არც თქვენ არ მოგწონთ. ის მოვიდა ერთად ინიციატივით. ხა, მათქმეია რა. 100 ქართველი ბიჭი აფრიკაში ბიჭებში გაიგზავნება. მაპატი ერთის მაღაზი არ ვაპარკო. ყველაფერზე ხო ერთად არ შეიძლება ვიყავ. ხა რუსეთზე ვილაპარაკოთ ისევ, ხო? რომ რუსეთი ოკუპანტია ეს არ თქვა. ეს არ არის ჩემთვის დღეს თავარი. უკრაინას ძალიან მხარს უჭერდა მე სხვათა შორის ერთ-ერთი ეთერი პირდაპირ ეთერით 4 კუპლეტი ჩერემშინა უმღერი ამ ერთი კვირის წინ და თავს ვიკლავ და ყველაფერში მხარს უჭერ. მაგრამ ეს არ არის დღეს ჩვენთვის უმთავრესი პრობლემა, ხო? უმთავრესი პრობლემა რაც აი ბატონო გუგავამ ბძანა რომ 300 ბავშვი ხტება წელიწადში. ეს მართლა ტრაგედია და მართლა ფაქტია. ამ ქვეყანაში არავის არ აქვს უფლება, რა ვიცი, მართლა 100,000-იან GPT აროს და მანქანი. მე ამაზე მწყდება გული და უმორშილესაც ვინა ვთხოვო დღეს უმრავლესობას, ვისი მართლა ღია ხარდამჭერი ვიყავი და ბატონ გიორგის კონკრეტულად. არ არის, მე მწყის როდესაც ამბობენ რომ ბუტაფორიული, არ არის ასე. პრეზიდენტი არის პირველი პირი. თუ გლებავთ მეორე პირი იყოს სამნიშნულობა, ხო, რიგითი ხო არ არის, მაგრამ ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს. პრემიერ-მინისტრთან ერთად მართველმა გუნდმა კი იზრუნოს, იცით რაზე, რომ არ კონდეს აი ამდენი საქილიკო და ამდენი, აი მე ძალიან გული მტკივა რომ ამის საფუძველს იძლება ძალიან ხშირ შემთხვევაში. დამამთავრებ ინგა, თუ შეიძლება. ჩვენი მართველი გუნდი და აი უმორჩილესად მინდა გთხოვოთ. ცოტა მართლა მოვიფიქროთ, რას ვაკეთებთ, მოვიჭიროთ გამრები და ნუ გავიმეორებთ იმ შეცდომებს, რაც დაუშვა წინა ხელისუფლება. რეკლამის დროა, რეაქციაში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, იგივე შეკითხვები და სხვადასხვა მოსაზრებები დაგველოდეთ არ გადაგეთ.